საღამოშვიდობისა ვიწყებთ პირდაპირ რეპორტაჟს პორტუგალიიდან, სადაც კუნძულ მადეირაზე, ქალაქ ფუშალში სულ მალე დაიწყება UEFA-ს ევროპის ლიგის პლეი-ოფის შეხვედრა ადგილობრივი მარიტიმულ მასპინძლობს გორის დილას. ხედავთ გუნდის კაპიტნებს ლაშა სალუქვაძე, გორის დილას კაპიტანი და სტუმართა მასპინძელთა მხრიდან, უпростоრად ეს არის ბრიგელი 21 ნომერი პორტუგალიელი მცველი, სწორედ ისინი არიან ახლა თქვენს ეკრანზე, არბიტრთან ჩეხ ლიბორ კოვარიკთან ერთად და ალბათ არც უნდა იმის თქმა, რომ ცისფერი ფორმით თამაშობს გორის დილა, საქართველოს თასის მფლობელი, ხოლო მასპინძლები დღევანდელი შეხვედრის თავისი ტრადიციული ფერებით თამაშობენ, თემურ შალამბერიძე და გია ცეცაძე, ხედავთ თქვენს ეკრანზე გორის დილას ხელმძღვანელები, ძალიან მნიშვნელოვანი შეხვედრა, ძალიან საპასუხისმგებლო გორის დილასათვის. ეხლა სტადიონს რაც შეეხება, ალბათ გულშემატკივარი დააკვირდა დუშბარეირუში რემონტში არის ეს სტადიონი დღეისათვის, უпростоრად სანამ რემონტი დაიწყებოდა, დაახლოებით 8000-ზე ოდნავ მეტ გულშემატკივარს იტევდა, ახლა გადაწყვიტეს რემონტი, მთლიანად გადაიხურება სტადიონი და დაახლოებით 10000 იქნება, თუმცა ეს ჩვენთვის ნაკლები პრობლემაა, ჩვენთვის თავარია კარგად თამაშოს დღევანდელ შეხვედრაში გორის დილამ. არის დანაკლისი, არის გარკვეული პრობლემები, არის მატებაც, ამაზეც ვისაუბრეთ და ახლა გაგაცნობთ გუნდების შემადგენლობას. საღამოშვიდობისა, ძვირფას ტელემაყურებლებო, დავიწყოთ გორელთა შემადგენლობით, მეკარე მარინ შკენდერი, შემდეგ 3 ნომერი გუნდის კაპიტანი ლაშა სალუქვაძე, 4 გიორგი ონიანი, 6 გიორგი შაშიაშვილი, 12 გოგიტა გოგუა, 13 შოთა გრიგალაშვილი, 16 დავით კვირკველია, 17 ალექსანდრე გურული, 24 ირაკლი კლიმიაშვილი, 27 გიგა ბეჭვაია და 77 ლაშა გვალია. თეიმურა შალამბერიძე, გუნდის მთავარი მწვრთნელი, ამასობაში თამაში დაიწყო. ასევე საკმაოდ სწრაფად მასპინძელთა შემადგენლობის შესახებ რომან სალინი გახლავთ მეკარე, 5 ნომერი რაფაელ მირანდა, 10 ელდონი, 16 ვალენტინ რობერჟე, 17 ლეოსისიო 3, 18 ლუის ოლიმი, 20 ჟოაო ლუისი, 21 გუნდის კაპიტანი ბრიგელი, 26 ადილსონი, 44 ჟოაო გილერმე და 90 დავით სიმაო. გუნდის მთავარი მწვრთნელი პედრო მარტინში, ფეხბურთის პორტუგალიელი სპეციალისტი, რომლის გუნდმაც უკვე დაიწყო ჩემპიონატი და დაიწყო საკმაოდ კარგად, მოიგო რა პირველი ტურის თამაში რიუ ავესთან, ჟო გილერმე, ერთადერთი გატანილი გოლის ავტორი 97 წუთზე ამ ცენტრალურმა მცველმა მოახერხა და გამოიჩინა იმ მატჩში თავი. თუმცა მოვწყდეთ ახლა იმ შეხვედრის პერიპეტიებს და მთელი ყურადღება გადავიტანოთ ამ შეხვედრაზე, რომელსაც ახლა ვადევნებთ თვალს. მასპინძელთა შემადგენლობაში ვინმე გამორჩეული ფეხბურთელი ნამდვილად არ არის, უბრალოდ ვიზეთ შეიძლება აქცენტის გაკეთება ან ვინმეს მიმართ ყურადღების განსაკუთრებულად გამოჩენა. ეს არის ერთი ჩვეულებრივი პორტუგალიური გუნდი, რომელმაც გასულ სეზონში მეხუთე ადგილი დაიკავა. რაც შეეხება ზოგადად მარიტიმუს, ეს არაფრით გამორჩეული გუნდია და 20-იან წლებში ერთადერთხელ იყო პორტუგალიის ჩემპიონი. სხვა მხრივ ბოლო პერიოდში მათი ყველაზე დიდი წარმატება არის ორჯერ თასის მოპოვება, ერთხელ 90-იანებში, მეორედ 2001-ში და ევროტურნირებზე ძალიან სუსტად ასპარეზობს გუნდი, მაქსიმუმი ის რაც გუნდსაა გაკეთებული პლეი-ოფში გასულია იგივე სტადიაზე, რაზეც ახლა არის და გასულ სეზონში სწორედ ევროპის ლიგაზე ბატესთან დამარცხდა. სხვა ტურნირში არ უთამაშია ძალიან მარტივი მიზეზის გამო, რომ ჩემპიონთა ლიგაზე ეს გუნდი ვერ ხვდება და ალბათ თუ ასე გაგრძელდა გუნდის არსებობა დიდი ხანი ვერ მოხდება. ასე რომ ეს არის ის გუნდი, რომელიც ახლა უპირისპირდება გორის დილას. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, აქ საფეხბურთო ჩაწოდება მცველები კარგად თამაშობენ, განსაკუთრებულს ვერაფერს გეტყვით ამ გუნდის შესახებ. ერთადერთი ყველაზე ცნობილი ეს გუნდი გახლავთ იმით, რომ აქ პეპე თამაშობდა თავის დროზე სადამ გადავიდოდა პორტუგალიაში უფრო ძლიერ გუნდში პორტუს შემადგენლობაში. ქალაქი ცნობილია ბოლო პერიოდში ფუნშალი იმით, რომ კრისტიანო რონალდო ამ ქალაქში დაბადებული და მეტი დანარჩენი ძალიან კარგი კურორტია და ძალიან კარგი ღვინო აქვს. ამით შეიძლება შემოიფარგლოს მთლიანად მადეირაზე საუბარი. აი სპეციალისტი ვინც არის ხა პედრო მარტინსი 42 წლის თავის დროზე კარგი ნახევარმცველი იყო, პორტუგალის ნაკრებშიც მოუწია ერთ თამაშის ჩატარება, ძირითადი ნაწილი სპორტინგსა და ბოავისტაში გაატარა თავისი კარიერი, სხვადასხვა პერიოდში ვიტორიაში, სანტა-კლარაში და ალვერკაშიც ითამაშა. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, არც ის განსაკუთრებული ფეხბურთელი აღუზრდია ვინმე მადეირას მთავარ კლუბს, რომ ამაზე ვისაუბროთ, აქ საფეხბურთო ჩაწოდება კარგად თამაშობენ მასპინძელთა მცველები. ერთადერთი გითხარით, რომ პეპე თამაშობდა აქ და დანი პორტუგალის ნაკრების ფეხბურთელი, რომელიც დღესდღეობით ზენიტშია, სწორედ მანაც აქ გარკვეული პერიოდი გაატარა. ეხლა ჩვენ ძალიან ბევრი ვისაუბრეთ
უშუალოდ როგორ იქნება გუნდის განლაგება, უფორვარდო თამაშობს გორის დილა პრაქტიკულად შეიძლება ითქვას ეს არ არის კარგი ცხოვრებით გამოწვეული, თავიდანვე გეტყვით რომ გულვერთ თომაშვილი, ზურა ბარძიანი, კახა ალადაშვილი და ირაკლი მოდებაძე ტრავმირებულნი არიან. ვაცაძეს დისკვალიფიკაცია, გრიგალაშვილი ვნახოთ რას იზავს, ვინმე უნდა გაიხსნას საჯარიმოში არა. ჩაწოდება არ განხორციელდა და ვინ იქნება წინ წაწეული, ვნახოთ ახლა ამას მხოლოდ და მხოლოდ თამაშის ხელობისას შევიტყოთ. პირველი წუთებიდან გურული არის უფრო წინ წაწეული და სწორედ გურული იქნება ალბათ ნომინალურად მაინც რო ვთქვა ცენტრფორვარდის პოზიციაზე. დათოს ნათქვამს მარიტიმუს შესახებ რომ არაფრით გამორჩეული კლუბი არ არის, ადასტურებს თუნდაც ის ფაქტი რომ ამავე ტურნირის ეგიდით, ანუ საკვალიფიკაციო ეტაპის ეგიდით ეთამაშა მარიტიმუ ასტერას კლუბს, რომელიც ასევე არაფრით ცნობილი არ არის და ვერც ერთი მატჩი ვერ მოუგო, გავიდა მხოლოდ და მხოლოდ იმის წყალობით რომ გასვლაზე შეაგდო გოლი, ანუ 1-1 გასვლაზე და ფრენ 0-0 სახლში და სხვა შორის პედრო მარტინშმა მთავარ მოსწავლემ მასპინძელთა აღნიშნა რომ გორის დილა არის ასტერასზე გაცილებით უფრო ძლიერი კლუბი და მარიტიმუს მოუწევს დილასთან გაცილებით უფრო სერიოზული დაპირისპირება ვიდრე ეს უწევდა წინა ეტაპზე. იქ ბევრი რამ თქვა პედრო მარტინშმა ქართველებისთვის და ქართველი გულშემატკივრებისთვის შეიძლება ნაკლებად სასიამოვნოც, გულისხმობ იმას რომ გორელი ფეხბურთელები მან რუს ფეხბურთელებად მოიხსენია, ეს შემდეგ გამოასწორა, ხო, ეს თავისი შეცდომა, მოკლედ ასეა თუ ისე გორის დილასგან ველით მინიმუმ შინაარსიან ფეხბურთს და საბოლოო ჯამში რა თქმა უნდა კარგ შედეგს. ერთის თქმა შეიძლება გორის დილაში საკმაოდ კარგმა ფეხბურთელებმა მოიყარეს თავი, გამოცდილმა ფეხბურთელებმა. აი ხლა პირველივე წუთებზე რაღაც შეინიშნება ის რომ შოთა გრიგალაშვილი იქნება, შეიძლება ის რაღაც საკონძო ფიგურა მოედის წეთში, რომელიც პერიოდულად სიღრმიდან მას შეუძლია ასე თამაში და ძალიან ხშირად თამაშობს კიდეზე, შეიძლება უფრო მეტად იყოს დავალება მიცემული რომ სიღრმიდან ითამაშოს გრიგალაშვილმა და ძალიან ხშირად ავიდეს წინ. ლაშა გვალია ეწერათ პორტუგალიელებს ცენტრფორვარდის პოზიციაზე, მაგრამ გვალი არ არის ცენტრფორვარდი და მე არ მგონია გვალი ამ ითამაშოს. არ გვითქვამს აუცილებელია ითქვას ირაკლი კლიმიაშვილზე, რომელიც დაბრუნდა ქართულ კლუბში და ძალიან კარგიც არის ალბათ ამ დონის ფეხბურთელი, როდესაც გამოჩნდა გორის დილას შემადგენლობაში. მე გეტყვით რომ სალუქვაძე, შაშიაშვილი, კვირკველი, ალადაშვილი, გრიგალაშვილი ეს ის ფეხბურთელები არიან შოთა კაშიასთან ერთად, რომელიც თადარიგშია, რომელთაც დინამოს შემადგენლობაში აქვს მიღებული ევროპის ლიგის, მაშინ უეფა-ს თასის საკვალიფიკაციო ეტაპზე არა მხოლოდ და არამედ ჯგუფურ ეტაპზე თამაშის გამოცდილება. ეს ის პერიოდია, როდესაც ერთადერთხელ ითამაშა ქართულმა კლუბმა ჯგუფურ ეტაპზე, მაშინ ოდნავ განსხვავებული სისტემაც იყო ალბათ გახსოვთ ფეხბურთის გულშემატკივროს, მაშინ თითო შეხვედრას ატარებდნენ გუნდები და მიმოსვლით არ იყო და სწორედ მაშინ სოშოსთან, ნიუკასლთან, სპორტინგთან, პანიონისთან და მანამდე სლავია ვისლასთან აი ფეხბურთელებმა მიიღეს მონაწილეობა. ეს ერთგვარი გამოცდილებაა და მსგავსი გამოცდილებით პორტუგალიურ კლუბში ფაქტიურად ვერავინ ვერ დაიკვეხნის. ახლა თუ დავამატებთ იმას რომ სალუქვაძეს ძალიან დიდი გამოცდილება აქვს იგივე ჩემპიონთა ლიგაზე თამაშისას და ძალიან ძლიერ გუნდებთან და იგივე სხვადასხვა დონეზე იმ ფეხბურთელებსაც რომელიც მე ჩამოთვალე, ფიქრობ რომ გორის დილა აუთსაიდერი ნამდვილად არ არის. ის რომ პორტუგალიის გუნდი თამაშობს გაცილებით უკეთეს ჩემპიონატში, ერთადერთი უპირატესობა მათი არის ეს, უბრალოდ ეს ჩემი აზრია და ალბათ გულშემატკივარი ბევრი მეთანხმება. გორის დილა შესწევს ზალა იმის რომ მოახერხოს დღევანდელ შეხვედრაში წარმატებით თამაში და ჩვენ ამის ძალიან დიდი იმედი გვაქვს ნახოთ როგორ წარიმართება თამაში. ახლა კი უშუალოდ მივადევნოთ თვალყური, ჩვენ თქვით რომ ამ ფეხბურთელებს პრაქტიკულად არ ვიცნობთ, მაგრამ შეძლებს და გვარად მათ შესახებაც ორი-ოდე სიტყვას ალბათ უკვე რეპორტაჟის პროლოგისას გეტყვით. გიორგი ონიანი თქვენს ეკრანზე ზესტაფონის ყოფილი ცენტრალური მცველი. მარჯვენა ფლანგიდან აუტი უნდა მოაწოდონ მასპინძლება, რაც მათ უკვე გააკეთეს კიდეც გააგრძელეს იქ შეტევა, თუმცა მომენტალურად დასრულდა ეს იერიში, რამე თუ ბურთი დაიკარგა ელდონის მხრიდან. კაპევერდეს წარმომადგენელი არის ელდონი. ერთი რამის თქმა შეიძლება ალბათ თუ პარალელს გავავლებთ მაგალითად ანორთოსისთან გასვლითი მატჩი რომ გავიხსენოთ გორელების, ანორთოსისი გაცილებით უფრო აქტიურად იწყებდა თამაშს და პირველი წუთები უდიდესი გამოცდილება აქვს ევროტურნირების და პირველი წუთები გოლთათვის არ იყო მაინც და მაინც სასიამოვნო. ყოველ შემთხვევაში შედარებით ამ მატჩთან გაცილებით უფრო დიდი დატვირთვა მოდიოდა იქ დაცვის ხაზზე თამაშის დებიუტში და თამაშის პირველ წუთებში. აქ არის ხა ძალიან მნიშვნელოვანი გორელებმა დაიჯერონ ის რომ არა ეს გასაგებია პორტუგალიის წარმომადგენელია, მაგრამ ეს არ არის გუნდი რომელთან თამაში ეს არ არის პორტუ, არ არის ბენფიკა, არ არის სპორტინგი და არ არის ბრაგა. ყველაფერს დავიავებთ რომ კარგი საფეხბურთო ქვეყანას წარმოადგენს, მაგრამ მშვენიერი
გუნდი არის შეკრებილი გორის დილაში და ვფიქრობ, აი სრული საფუძველი გვაქვს ჩვენს გულშემატკივრებსაც რომ ვისაუბროთ, რომ გორის დილას შეძლებს წარმატებით თამაში. კიდევ ერთი რაც შეეხება ჩვენ მეტოქეს, გუნდმა გაყიდა ძირითადი მეკარე პეჩანია, რომელიც ბუქარესტის რაპიდში წავიდა. გუნდმა გაყიდა სელიმ ბენაშური, ეს ტუნისელი ფრანგია ტუნისის მოქალაქე, ფორვარდი, რომელიც ხაჭურის დღეს ბაქოს ნეფჩის გაუტანა თავისი ახალი გუნდის შემადგენლობაში და ზამთარში გაყიდა პაპა ბაბაკარ დიავარა სევილიაში. სენეგალელი, რომელიც მიუხედავად იმისა, რომ ნახევარი სეზონი ითამაშა, გასულ სეზონში იყო გუნდის საუკეთესო ფეხბურთელი გატანილი გოლების მიხედვით, ასე რომ გუნდი შედარებით უფრო დასუსტდა, ვიდრე გაძლიერდა. სატრანსფერო ბაზარზეც თუ ვისაუბრთ, ახლა იქ არის რამდენიმე ფეხბურთელი შეძენილი, იგივე რობერჟე, იგივე სიმაუ არის ძირითად შემადგენლობაში, მეტი მე მგონი არც არავინ არ არის ახალ წვეულებიდან, ასე რომ რაღაც განსაკუთრებულ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, 2 დღის განმავლობაში მაქსიმალურად ვცდილობდი რაიმე ინფორმაციის მოძიებას ამ გუნდზე, მაგრამ დიც ვერც ვერავინ ვერ მოიძიებს, თუ ძალიანაც რო იცადოს, აი ესეთი კლუბია მარიტიმო, რომელმაც პირველი ტური მოიგო, პირველი ტურში წარმატებით ითამაშა პორტუგალიის ჩემპიონატში, რაც ვერ გააკეთა გორის დილამ, ორივე შეხვედრა წააგო, მაგრამ ეს ალბათ ჩვეულებრივი რამ არის, თუნდაც ფსიქოლოგიური თვალსაზრისით, რომ გორელები მთლიანად გადართულები არიან ევროპის ლიგაზე. გვალია დაკარგა ბურთი. ძალიან დიდი დანაკლისია, ჩემი აზრით, მათე ვაწაძეს არ ყოფნა, დანაკლისია სხვა ფეხბურთელების ტრავმებიც, მაგრამ იმედია ეს შევსება, რაც აქვს გუნდს, იგივე კლიმიაშვილის სახით წარმატებული იქნება. კლიმიაშვილი აგდებდა ბურთს ახლა გვალია, მაგრამ მე მგონი ჯობდა რომ გაეგზელებინათ გორელებს. არ არის ახლა მაინც თავის გამოჩენის დრო და სიტუაცია და მასპინძელთა გუნდის ფეხბურთელი რაფაელ მირანდა, ბრაზილიელი პორტუგალიაში თავიდანვე რაც კი ჩემპიონატი არსებობს, არასდროს არ იხლებოდნენ, უცხოელება და ყოველთვის ბრალად იყვნენ პორტუგალიის ხელია. დავით სიმაო, რომელიც დათომ ახსენა, არის ყველაზე ძვირად ღირებული ფეხბურთელი მარიტიმუში, 2 მილიონი ევროა მასში გადახდილი. ლისაბონის ბენფიკადან არის გადმოყვანილი, არაფერს არ წარმოადგენდა აბსოლუტურად ბენფიკაში და შეიძინა იგი 2 მილიონი евро არის მის საბაზრო ფასი. და ყველაზე მეტი რაც აქვს გუნდს გადახდილი, ამაზე შეიძლება ყურადღების გაკეთება, მაქსიმუმი არის 140,000 евро, რაც არის გადახდილი ჟოო გილერმეში 54 ნომერი ცენტრალური მცველი და ყველაზე მეტად სწორედ აი ჩემს ვერ ნათქვამი დიავარა გაყიდეს 3 მილიონად. აი ამ თანხებიდან გამომდინარეც ძალიან მარტივი გასაგებია რა გუნდთან გვაქვს საქმე, ასე რომ დიდი ვერაფერი არის ეს. თავს არ ვიმშვიდობთ, უბრალოდ ფაქტებს ვიძახით და სწორედ აი ესეთი არის მაგალითად პატრიკ ბაუერი 19 წლის, რომელიც არის შტუტგარტის მეორე გუნდიდან. საერთოდ არ არის განაცხადი, უბრალოდ გუნდში ირიცხება. მოკლედ დავიდა 10 წუთი, მე-11 წუთი იწურება და აბსოლუტურად თანაბარი თამაში, ძალიან მცირე უპირატესობა აქვს ალბათ მას მისძლებს. ისინი პლობენ გუნდს და საჯეც მინდოდა აუცილებლად მეთქვა, შემდეგ უკვე ალბათ თამაში აღარ მოგცემს ბევრი საუბრის საშუალებას. ლიბორ კოვარიკი, ჩეხი 26 წლის არბიტრია და ყურადღება მივაქციეთ ფაქტს, არ არის ძალიან ცნობილი არბიტრი, წინა სეზონში ჩეხეთის ჩემპიონატში 19 თამაში იმსაჯა და 9 ფეხბურთელი გააძევა. ეს ძალიან მაღალია მაჩვენებელი, 4ჯერ 2 ყვითელი ბარათის გამო გააგდო ფეხბურთელი, 5ჯერ კი პირდაპირ, ასე რომ საკმაოდ კაცრი მსაჯის იმიჯი აქვს ჩეხ არბიტრს და ნახოთ როგორ წარმართავს ის შეხვედრას. პორტუგალიელები ისევ შეტევაზე. ბრიგელი იყო ბურთით მარჯვენა ფლანგიდან, ჯერჯერობით აქედან უფრო ხშირად უთევს ხოლმე პორტუგალიური გუნდი, ელდონი აპირებდა ჩამოწოდების გაკეთებას, რაც მას არ გამოუვიდა. ძალიან მშვიდად წყნარად ჯერჯერობით ყველაფერი. მოიტანი არ არის, მაინც კარგი გომარობა. კი, გეთანხმები აბსოლუტურად. კვირკველიას გრძელი გადაცემა სანდრო გურულის მიმართულებით. კი, გურულია წინწაწეული, კი. სისტრაფე კარგია გურულს, ტექნიკურია და ალბათ ეს სწორიც არის შალამბერის საერთოდ გადაწყვეტილება. სიღრმიდან ყველაზე მეტად გრიგალაშვილი დაეხმარება. ფლანგებიდან გოგუამი თამაშა კარგად. გრიგალაშვილი. კლიმიაშვილი უნდა იბრძოლოს ბოლომდე, არა მეკარეს უბრუნებელს. ვერ გაატანა იქ კარგად ბურთი შოთა გრიგალაშვილმა ირაკლი კლიმიაშვილს. აქ კი მშვიდად ონიანი კვირკველია. ჯარიმა. თავისივე ნახევრიდან გორელები შეასრულებენ ამ სტანდარტს. კარგად თამაში ახლა კვირკველიამ. მოედანი ხა მართლა ძალიან სარემონტო იყო, როგორც ჩანდა ეს ყველაფერი და რემონტი კეთება ამ სტადიონზე. თუმცა UEFA აძლევს ამ ეტაპის მატჩის ჩატარებას, რაც ცოტა უცნაურიც არის. ძალიან იშვიათად, როდესაც UEFA აძლევდეს სარემონტო სამუშაოებს, როდესაც მიმდინარეობს იმ პერიოდში თამაშის ჩატარების უფლებას. აქაც ჯარიმა არის გრიგალაშვილის წინააღმდეგ, დაირღვა თამაშის წესი შოთა გრიგალაშვილი თქვენს ეკრანზე. ეს კი ბრიგელი
ძალიან საინტერესო ხა ბრიგელი ყველა ძალიან კარგად ახსოვს ფეხბურთელი ვინც იყო და რასაც წარმოადგენდა და ამ ადამიანის სრულსახელი და გვარი არის ნუნუ მიგელ პერეირა სოუსა და ბრიგელი ალბათ აი კარგი გერმანელი ფეხბურთელის, ცნობილი გერმანელი ფეხბურთელის საპატივსაცემო თქვი ასეთი რამ პორტუგალიის ბრაზილიაში მიღებულია. აუტია მარჯვენა ფლანგიდან კორელები განაახლებენ თამაშს. ირაკლი კლიმიაშვილი თქვენს ეკრანებზე. მათ შორის ეს გუნდი იმითაც არის გამორჩეული, ძალიან იშვიათია თანამედროვე ფეხბურთში. რამდენიმე ადგილობრივი ფეხბურთელი თამაშობს, ეხლა ძირითადად არის 3 ასეთი ფეხბურთელი, რომელიც დაიბადა 18 კაციან განაცხადში, სწორედ. რომელიც ამ ქალაქშია დაბადებული და მთელი ცხოვრება ამ კლუბშია გატარებული. ასეთი რამე ხა ბარსელონაზე არ ვამბობთ, რომ ძალიან იშვიათია უკვე ევროპულ ფეხბურთში, როდესაც უშუალოდ თავისი ქალაქის გუნდში თამაშობს. შაშიაშვილმა მოაწოდა აუტი, კლავ კორელთა მარჯვენა მცველი ჩააწოდა საჯარიმო მოედანში. ვერ მიუსწრო ბურთს. ვერ მიუსწრო ბურთს გოგუამ. რთული იყო ამ ბურთის დამუშავება. გოგი და გოგუა თქვენს ეკრანებზე. ეს კი დავით კვირკველია. ძალიან გამოცდილები არიან ხო დასაგებია გორიზლას ფეხბურთელები და აი თავის გამოცდილება ალბათ ის ერთ-ერთი მთავარი კოზირი არის ხო? ამ ფეხბურთელებისა იგივე ხა რომელი ერთი ჩამოთვალოთ ყველა ძალიან გამოცდილი უმეტესობა ყოველ შემთხვევაში. უმეტესობა ხო? ძალიან გამოცდილია. ძალიან ბევრს აქვს სანაკრებო დონეზე ნათამაშები. თითქმის ყველა სალუქვაძე, შაშიაშვილი, კვირკველია, გოგუა, გრიგალაშვილი, კლიმიაშვილი, გურული. სამი ფეხბურთელის გარდა შკენდერი ქართველი არ არის გასაგებია. ონიანი, ბეჭვაია და გვალია. რომლებიც არ ყოფილან ჯერ ნაკრებში გამოძახებულები. აქ ერთ-ერთზე დარჩა ელდონი სალუკვაძესთან გადაცემა. არაფერი არ არის. არაფერი არ არის, ნამდვილად ძალიან კარგად ჩანდა განმეორება თუ იქნება კარგი გამოჩნდება რომ ბურჯზე იყო თამაში და არანაირ თამაშის წესის დარღვევა ლაშა სალუკვაძემ აბსოლუტურად ზუსტად ითამაშა ამ პერიოდში და ტყუილად ხარობდა. ეხლა ადილსონი არ თუ არ ვსვები ეს ფეხბურთელი რომელსაც აქტიურად ეთამაშა ქართველი მცველი და არანაირ ჯარიმა აქ არ ყოფილა. მეკარეს უბრუნებენ ბურჯს. რომან სალინი ფრანგია, თუმცა საფრანგეთის უმაღლეს დივიზიონში არც ერთ თამაში არ აქვს ჩატარებული. მარცხენა ფლანგიდან მარიტიმო გადადის შეტევაში. კარგი დარტყმა, კარგია შკენდერი ამ ეპიზოდში. შკენდერი ყველამ ძალიან კარგად იგი დიდი ხანია საქართველოსშია, ხორვატი მეკარე. მიწვეული იყო ნაკრებში, მაგრამ თამაში არ მოუწია არადროს სანაკრებო დონეზე, თუმცა იყო რაღაც გარკვეული პერიოდი, როდესაც ძალიან მაღალ დონეზე თამაშობდა ხორვატიის ჩემპიონატში, შემდეგ ჰქონდა რაღაც პატარა ჩავარდნა, მაგრამ მე ვფიქრობ, ეხა გორის დილას შემოქმედებაში ძალიან კარგ შთაბეჭდილებას ტოვებს ხორვატი მეკარები. ძალიან დამაჯერებელია შკენდერი, მისი დადანაშაულება იმ გოლებში, რომელიც ზილამ გაუშვა, თუნდაც აი ამ ტურნირზე მართებული არ იქნება. ბევრიც არ გაუშვიათ გორელებს და დაბრალება შკენდერზე, რომ ამა თუ იმ დაშვებულ გოლში მას მიუძღვის შესლომის სახით წვლილი, ნამდვილად იქნება უსამართლობა. ბრიგელი კარგად თამაშობს საკმაოდ ცენტრში, სიმაომ კონკრეტულად და ელდონს გაატანა ბურთი მარჯვენა ფლანგზე, კვირკველია ეთამაშება. ვერ ჩააწოდა ელდონმა საჯარიმოში. ისევ ბრიგელი. რაფაელ მირანდა მარცხნივ გადაიტანა თამაში. პორტუგალიელები სწორედ ამ ფლანგიდან ცდილობენ, ეხლა ძალიან იშვიათად აკეთებენ ამას მარცხნიდან მე-17 წუთი მიმდინარეობს 0-0-ია და ძირითადად მაინც მარჯვენა მხარეს გადმოაქვს თამაში, როგორც ჩანს ეს ფლანგი უფრო აქტიური იქნება მათი თამაშმოვლობისას, საერთოდ თითქოს ჩანაფიქრი ასეთი იყო მარჯვენა ფრთაზე, მაგრამ საბოლოოდ დარტყმა კარგია. ლეოსისიო 3. ლეოსისიო 3 გვინეა ბისაუს წარმოადგენს. აი ეს ეპიზოდი გადაცემა და შედიოდა ბურჯზე ითამაშა, კი? კი, ბურჯზე თამაშები პირველად. შაშიაშვილი ყოფილა. სწორედ 3-ის მიმართულებით კეთდებოდა გადაცემა და პირველი ძველი შეეხო ბურჯს. აი სწორედ ეს გვინეა ბისაუს წარმომადგენელი მარიტიმოში. ძალიან ბევრი თამაშია, პარალ ზოგი დამთავრდა, ზოგი მიმდინარეობს. როდესაც დრო იქნება ალბათ მეორე ტაიმის დასაწყისში, მაშინ გეტყვით ახლა ყურადღება რომ არ მივიქციოთ ზედმეტად და თვალყური მივადევნოთ თვლიანად ჩვენ შეხვედრას, რომელიც ვფიქრობ ძალიან საინტერესო. ჟოაო ლუიზი მარცხნივ გადაიტანა თამაში, წინ პასი. აქ სალუკვაძე კარგად თამაშობს, ისევ გვალია თამაშობს აქ უკვე.
ლაშა გვალია. გრძელი გადაცემა წინ ვინ არის? გურულია. გურული ბოლომდე იბრძვის, შეიძლება ალბათ ბურძე თამაში. ითამაშა კიდეც. მარჯვნივ გრიგალაშვილი გაიხსნა. გოგუა შედის საჯარო მოედანში. კუთხური. კუთხურია რა თქმა უნდა, პირველი კუთხურია თუ არ ვთქვი ეს. საერთოდ დღევანდელ შეხვედრაში დიახასია. და ვნახოთ, კარში ჯერჯერობით გორელს ფეხბურთელებს არ დაყვება. რა თქმა უნდა ნერვიულობენ ახალგაზრდა თემ ჩალამბერიძე და გია ცეცაძე. მე დიდი პასუხისმგებლობაა, რა თქმა უნდა, გუნდი ერთ ნაბიჯია ევროპის ლიგის ჯგუფურ ეტაპამდე. რაც ევროპის ლიგა არსებობს, ქართული გუნდი არ ყოფილა ამ ეტაპზე და გორელებს აქვს ძალიან კარგი შანსი. ირაკლი კლიმიაშვილი წავიდა კუთხურის ჩამოსაწოდებლად. მარჯვენა ფლანგიდან შეიკრიბენ გორელები მეტოქის საჯარიმოს ჩააწოდა კლიმიაშვილმა მეორე სართულზე ორთა ბრძოლა სამწუხაროდ ონიანი ბურს ვერ მიწვდა გოგუას ბურთი გადაახტა ისევ ონიანი შეიძლება გაგრძელება ამ შეტევის კვირკველია კიდევ ერთი პასი საჯარიმო მოედანში არც თუ დამაჯერებელი იყო მარიტიმო ახლა დაცვაში და აი თურმე შეიძლება თუნდაც ესეთი მაღალი ბურთის ჩაწოდების დროს თავისი პრინციპის გამოყენებას ბეჭვაია იყო დარჩენილი საკუთარ ნახევარზე გრძელი გადაცემა საჯარიმოში გურულამდე არ მივიდა ბურთი კარგ პოზიციაში იყო გოგუამ გააჩერა კუთხურის სალონთან ნახოთ რაც იზავს ერთ-ერთზე ამ ცოტა მოთხოვა შეიძლება შეუძლია მას მოტყუება ჩააწოდა ისევ წელები თამაშობენ კარგია ესეთი აქტიურობის შედეგად თავისუფლად შეიძლება წარმატების მიღწევას კონჩეტევის საშუალება არ უნდა მისცენ და ტაქტიკური ფოლი აბსოლუტურად მართალი იყო ბეჭვაია იყო კი რომელიც გამართლებულია გვალია იყო აბსოლუტურად გამართლებული იყო კონტრშეტევას იწყებდა მარიტიმო და იქ უნდა დაერღვია გვალიას თამაშის წესები ელდონი წააქცია კაპევერდეს სალონად კაპევერდეს კუნძულებიდან არის პროექტი ბრიგელი წინ გადაცემა შვიდად კვირკველია ონიანი იგერიებს ბურთს იქვე შეიძლება მცირე პრესინგი აი ესეთი გადაცემა არ გადის ბუნებრივია როდესაც ფეხბურთელი ცოტა ახლოს არის აი პრესინგს ვერ დავაბრალებ გორელებს მაგრამ ახლა ცდელობა იყო და აქედან გამომდინარე პორტუგალიელებმა სუდად გამოიტანეს ბურთი კვირკველია უგოსთან გაითამაშა კვირკველია არ იყოს პასი კარგი თუმცა კლიმიაშვილი ბოლომდე იბრძვის შეინარჩუნა ბურთი ამ სიტუაციაში ლეოსისიოს სემიმ სწორედ ის არის შემდეგ უკვე მეხუთე ნომერ რაფაელ მირანდამ ისევ მირანდა ბურთით ბრიგელი ხა პორტუგალიური კლუბი წარმოადგენდა რაც აქ ალბათ ქართულ გულშემატკივარს უნდა იყოს ტექნიკურად მოთამაშე გუნდი და რაღაცა მსგავსი შეიმჩნევა ალბათ მარიტიმოდან აი პირველი საწყისი წუთებიდან ამ მომენტს მაინც და მაინც ყურადღებას ნუ მივაქცევთ ელდონმა რომ ბურთი ვერ გააჩერა იყო ტექნიკური წონი მაგრამ ის რომ ზოგადად ტექნიკურ ფეხბურთს თამაშობენ კი იმას რასაც აკეთებს იგივე წამყვანი პორტუგალიური კლუბები არც ყოველ შემთხვევაში ჯერჯერობით არ ჩანს ფლობენ მცირე უპირატესობას ტერიტორიულს რაც გასაკვირი არ უნდა იყოს არა გასაკვირი არ არის ხა არც არავინ არ ელოდა ალბათ გორის დილას პირდაპირ რაღაც შეტევებზე გადასვლას მე დარწმუნებული ვარ აბსოლუტურად განსხვავებული სიტუაცია იქნება თბილისში 30-ში როგორც არ უნდა დასრულდეს ეს შეხვედრა. შკენდერი არცად არ ეჩქარება, ტემპის დაგდება ხა კარგია, მნიშვნელოვანია და თავისი პოზიციების გამოყენებას უნდა ეცადოს გორის დილა. შკენდერი შეიყვანს ბურთს თამაში, ხორვატი მეკარე. ძლიერად უტყავს შკენდერი წინ, იქ ბურთა ბრძოლა არ შედგა სამწუხაროდ ბურთისთვის, ამაგერო შედგა აქ, რომელიც მოიგეს გორელებმა. გვალიამ დააბრუნა იგი უკან. ონიანი არშიაშვილი შეცდა გადაცემის დროს იქ ბრძოლა ბურთისათვის საბოლოოდ ბეჭვაია მითამაშა კლიმიაშვილი და ესე მიიტანეს ბურთი გრიგალაშვილამდე ჯარიმა უკვე მე რამდენად გრიგალაშვილზე ჯარიმდებიან მესამე თუ არ ვწდები ძალიან კარგი მატჩი ჩაატარა გრიგალაშვილმა ანორთოსის წინააღმდეგ საგოლე გადაცემის გამო მარტო არა ზოგადად ძალიან კარგი და ნაყოფიერი თამაში ჰქონდა გესმით ალბათ ქართული გულშემატკივრები მატჩის დასაწყისში გამოჩნდნენ არიან როგორც ჩანს ქართველები იქნებიან ჩასულებიც უშუალოდ გორის დილას კომაგები და მე არ შევხვედრე ქვეყანას სადაც ქართული გულშემატკივარი არ იყოს მცირე რაოდენობით მაინც და ალბათ მადეირაზეც იქნებიან ქართველები პორტუგალიაში რო ცხოვრობენ ძალიან ბევრი ვიცი მაგრამ მადეირაზე ვერ გეტყვით გრიგალაშვილმა ჩააწოდა ამჯერად გამოიტანეს ბურთი მარკინოს ფეხბურთელებმა ჩვენი აუტ ჟოაო ლუისი თქვენს ეკრანებზე სიცხეა ამის აღნიშნოთ შეიძლება 28 გრადუსი იყო მატჩის დაწყებამდე
თუმცა ხა გორელთათვის უჩვეულოა სიცხე მეთქი ცოტა არცული სათქმელია ხა არც მარიტიმუსთვის ხა გასაგები ისედაც ნუ ხა გორის დილასთვის სიცხე ჩვეულებრივი რამ არის ხა საქართველოში ცხელა კლინიაში მომერჩეაძა კლუბი გასაგები იქნება სტრაფად მარიტიმო შეტევაში ჯერჯერობით ვერ გადავიდა ეხლა გაკეთდა რაღაცა მარჯვნივ იცია ბუს მაგრამ ვერა მე მგონი არა ვერ დაეწევა აქტიურია ეს ელდონი მეათე ნომერი სხვადასხვაერს ახლა იმ შემადგენლობიდან რაც არის ახლა გასულ შედეგ მე ფორვარდებზე ვამახვილებ ყურადღებას ყველაზე მეტი ვინც გაიტანა ის თადარიქშია დანილო დიასი 8 გოლი სემის და ჰელდონს აქვს შესაბამისად 5 და 4 გოლი გატანილი მთელი სეზონის განმავლობაში 29 თამაში ჩაატარეს მათ ძალიან დაბალი შედეგიანობა ასე რომ აი სენეგალელი ფეხბურთელის წასვლამ თავდასხმაში პრობლემები შეუქმნა სხვა შეშ თადარიქში ის ფეხბურთელი რომელმაც ასტერას შეუგდო ეს ერთადერთი გოლი ორი მატჩის ჯამში ფიდელისი ბრაზილიელი არ არის დღეს ძირითად შემადგენლობაში მაგრამ ზის სათარიღოთა სკამზე ნამოსობაში ბრიგელია ბურთით უკან გადაცემა აქ ჟოაო გილერმე ოცნამეხუთე წუთი მიმდინარეობს მატჩისა 0-0 ჯერჯერობით მცირე უპირატესობის მიუხედავად რომელიც აქვს მარიტიმოს არაფერი აბსოლუტურად გორელთა კართან არ შექმნილა არაფერი ისეთი რაც შეიძლებოდა დამახსოვრებოდათ მარიტიმოს კომაგებს გიორგი შაშიაშვილი ეს ნახევარზე არიან მარიტიმოს ფეხბურთელები შეიძლება ახლა შეტევის ორგანიზება მათი მხრიდან მარჯვნივ ბრიგელის მისამართი გადმოიტანეს ისე ბურთი არაფერი დაიკარგება ეს ბურთი გუგუა იყო ის და გამოიტანა აუტი უკვე მოაწოდეს მასმინძლებმა სიმაო წაიქცა მაგრამ თამაში გაგრძელდა ელდონი არა გასწრაფად მე-17 ნომერი 3 სიმაო ბრიგელი შეიძლება ალბათ ჩაჯდო მათ დაცვაში და ხოლოდ დაცვაზე ფიქრი ეხა რამდენიმე წუთია მარიტიმო ფლობს უფრო მეტ უპირატესობას ვიდრე ფლობდა და კუთხური მარცხენა ფრთიდან მოიპოვეს პირველი კუთხურია მათი ნახოთ ისინი როგორ შეასრულებენ კუთხურს ფლანგი შეიცვალა გელდონმა გადავიდა მარცხნივ სადა იქიდან გარღვევის განხორციელება შაშიაშვილმა არ დაანება ამის გაკეთება და მოაწვის მეათე ნომერი მარიტიმოსი კუთხურს ყურადღებით არის ახლა აქ საჭირო მოქმედება სტანდარტია ჩაწოდება ორიან თამაშობს კარგად გამოიტანა გილერმე სიმაო კარში დაარტყობს არაზუსტად დაარტყა მაგრამ არაზუსტად სიმაო ყველაზე პერსპექტიული ფეხბურთელი ალბათ იმ გუნდიდან საერთოდ ახალგაზრდა პერსპექტიული ბენფიკას ეკუთვნის ჯერ კიდევ იმ სიმაოსი გამოვიკვლიეთ და არაფერი არ არის მე მგონი ყველაზე გამორჩეულია ჯერჯერობით ეს დავით სიმაო მარიტიმოს რიგებში ის და ბრიგელი რომელიც ყველაზე მეტად ცდილობს შეტევებში ჩართვას ალბათ ორი ფეხბურთელი და სიმაო ცდილობს თამაშის დაალაგებას თუმცა ჯერჯერობით არ გამოსდის ეს ამბავი არ გამოსდის იმიტომ რომ თავისუფლ გორელები თამაშობენ ძალიან კარგად თავის ნახევარზე და ყველა ის გადაცემა რომელსაც ცდილობს რომ სიმაო გააკეთოს წინ ან არ გადის ან თუ გადის პარტნიორი სიმაოსი ისეთ პოზიციაშია რომელიც მერე ვეღარ აგრძელებს ადილსონი წაიქცა ლაშა სალუკვაძესთან ორთაბ ბრძოლაში ჯარიმა იყო ძალიან მნიშვნელოვანი იყო ანორთოსთან თამაში იგივე მსაჯის ფაქტორი რომელმაც შესანიშნავად იმსაჯა ვერ მოვიტყუები და არ მახსოვს ვინ იყო იმ მატჩის არბიტრი მაგრამ არც ერთ პროვოკაციაზე ფაქტობრივად არ წამოეგო რომელიც მატჩის დასაწყისში ჰქონდა კვიპროსელებს მცდელობა არბიტრის მოტყუებისა ასევე ლიბორ კოვარიკი ჯერჯერობით ნორმალურად უძღვება ამ თამაშს აეჭრა ეხლა ონიას, მაგრამ არ აუშავს კუთხურზე გადავიდა. ბურთი ცოტა სახიფათოა ესეთი
თამაში ნებისმიერ შემთხვევაში ყველაფერი კარგად დასრულდა. კიდევ ერთი კუთხური, მაიხედავთ ონიანმა დაინახა ბურთი, ბურთისკენ წავიდა. ტექნიკურად წული იყო ბუნებრივი. ისევ მარცხენა ფლანგიდან კუთხური მოაწოდეს მარიტიმოს ფეხბურთელებმა. ამჯერად უაწოდეს და გაითამაშეს. კიდევ ერთი დარტყმა შორიდან. აი ხლა აქ არ უნდა მიეცეთ. აქედან დარტყმის საშუალება შორიდან კლიმიაშვილი. კონჩეტევა თუ გამოვიდა, ნახოთ. გამოვა გურულია. გრიგალაშვილი ეხმარება. ეხმარება ძალიან სწრაფად. კარგი პასი უნდა აქ. ცოტა რბილი. მაგრამ შეიძლება ჯერ კიდევ შეტევის გაგრძელება დაბრუნდა ბურთი საჯარიმოში მეკარე გამოდის. პასი არ გამოვიდა გურულისა და გრიგალაშვილმა შემდეგ უკვე ვეღარ შეძლო შეტევის კარგად გაგრძელება. არა უშავს. ეს იყო პირველი ასეთი სწრაფი გადასვლა კონჩეტევაზე. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ახლა ის შემადგენლობაა გორილაში, რომელიც ყველა შეუძლია სწრაფად გაქცევა. 3 გაცდა ადვილად კვირკველია, შეაწოდა საჯარიმო მოედანში, კარგია საულუკვაძე. კარგია საულუკვაძე, დაელოდა იქ ფორვარდს და შემდეგ უკვე 7 ართვა ბურთი კვირკველია. ძელი პასი. ცოტა შეუთანხმებელი თამაშია და იქვე თამაში კარგი იქნება, ალბათ უნდა ეცლიათ მეკარისათვის იქ ბურთის აღება პორტუგალიელის, მაგრამ ეს არ გააკეთეს საქსიმაო. ძალიან ტექნიკური, არა ხელი დაჭერაზე ყვითელი ბარათი იქნება და 7 უნდა იყოს ქართველი ფეხბურთელები ზედმეტი ბარათების გამო ვაწაძეთოვები და ესეც სერიოზული დანაკლისია და არ იქნება კარგი რომ შემდგომი ყვითელი ბარათები გქონდეთ ქართველ ფეხბურთელებს. არ უნდა გაატაროს შაშიაშვილმა და არც გაატარა იქ თავისი მოწინააღმდეგე, რომელმაც შეეჯახა, შეიძლება ითქვას, შაშიაშვილი სწორად იდგა პოზიციურად. და შემდეგ ჰელდონი იყო დამნაშავე ფაქტია. ძალიან გული დამწყდა იმ ეპიზოდზე, როდესაც კონტრშეტევაში გაიქცნენ გურული და გრიგალაშვილი. იქ შეიძლებოდა ერთი კარგი გადაცემით გრიგალაშვილის მარტო დატოვება სალიმთან. ერთი ზუსტი პასი იყო საჭირო, ისეთი რბილი, დაბალი გადაცემა, რომელიც გაიყვანდა გრიგალაშვილს 1-1. სალაბარკო ძალიან ნიოლია შესრულება, გაცილებით რთულია, რა თქმა უნდა. მოდი დაველოდოთ, რომ გორელები კიდევ უკეთ შეძლებენ ყველაფრის გაკეთებას. უცნაური ხედია. ხო, ძალიან უცნაური იყო, ხა მოკლედ წარმოუდგენელი იყო რა ნაწილი იყო. ისე მეკარე გამოჩნდა და იმით იყო ალბათ გასაგები. მარიტიმო დილა პირველი ნახევარი საათი სათამაშო დროის გავიდა და არაფერი ისეთი განსაკუთრებული არ ხდება. 0-0 ეს გორელთათვის კარგია, რადგანაც სტუმრად პირველი ამოცანა უნდა იყოს გოლის არ გაშვება ჩემი აზრით. რასთავარია სწრაფი გოლის არ გაშვება. შემდეგ დანარჩენი. თუ მოიგო გორმე ეს იქნება იდეალური შედეგი. გილერმე 3 კვირკველია უდგას და გოგუა ეხმარება, უკან გადაცემა ბრიგელი. ქსიმაოსთან არის საჯარო ყურადღებით თამაში. ბრიგელი ჩააწოდა. აჯობს. მოახერხა. აი ხა ძალიან საინტერესო სიტუაცია იყო. აუხტომლად დაარტყა ფაქტობრივად ადილსონმა და აი ესეთ სიტუაციაში ხა ბრძოლაში დაარტყა თანაც. ცოტა ყურადღებით უნდა იყოს სალუქვაძე. პოზიციაც მოუგო. პოზიციაც მოუგო, კი, გეთანხმები. უბრალოდ ხა შესრულება არ იყო ისეთი, როგორც საჭირო იყო. ძნელია ასეთ ბრძოლაში დარტყმა, თუმცა ყველაფერი ხდება შეიძლება სხვა ეპიზოდში მსგავსი. ეს 6-0-ია კარში დარტყმებით, რაც არ არის სასურველი სტატისტიკა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში თავარი ანგარიშია. იქ მერე ზუსტი დარტყმების რაოდენობაც გამოჩნდა, რომელიც 4-0-ზეა. ასევე არა, 1-0-ზეა. 1-0-ზეა. 1-0-ზეა უკაცრავად. ზუსტად ერთხელ დაარტყეს და შკენდერმა კარგად ითამაშა იმ ეპიზოდში. კლიმიაშვილი წამოეხმარა იქ შაშიაშვილს და აუტია საბოლოო ჯამში, რომელსაც მოასვლიან მასპინძლები. მარცხენა ფლანგიდან ცდილობს მარიტიმო შეტევის განვითარებას. ჩაწოდება საჯარიმო მოედანში ყურადღებით ონიანი. შემდეგ ბეჭვაია თამაშობს თავით, მაგრამ შორს ვერ გამოიტანა ბურთი. კიდევ ერთხელ ბეჭვაიამ უნდა იბრძოლოს. იბრძოლა კიდევაც, ახლა ადილსონმა ამოიწია, ითამაშა და კარგია ბეჭვაია. კარგი შეტევა შეიძლება გურული გაიქცა. გურულის მისამართით მარცხენა ფრთაზე. ვინმე უნდა დაეხმაროს ბურთს და უნდა დაეხმაროს აუცილებლად ვინმე. ძალიან რთული რა მქონდა, მე მგონი ჩაფიქრებული ახლა გრიგალაშვილს. ამ ხელა და ამ სიგრძე კედლის გათამაშება
ცოტა მაგრამ ძნელია. ხა ფაქტია ერთი რომ გრიგალაშვილის გარდა არავინ არ აქვს ამბურთს. ესე ორი ფეხბურთელით ფონს გასვლა ცოტა რთულია. ეგეც მართალია, რა თქმა უნდა. ალბათ იგივე სიღრმიდან გოგუა კლიმიაშვილი მინიმუმ ეს ფეხბურთელები მაინც უნდა ასრულებდა. გვალიაც. უნდა ქონოდა გრიგალაშვილს ერთი ვარიანტი არა შეტევის გაგრძელების რამდენიმე ვარიანტი მინიმუმ რომ მას შემდეგ გაერჩია, გააკეთა ის რაც შეიძლება ხა იქიდან ცოტა უხერხული იყო კარში დარტყმა ძალიან ცუდი პოზიცია იყო და ამიტომ რაც გააკეთა ის არ გამოვიდა. აუტი. 34 წუთია 0-0 მარიტიმუ დილა. არ არის ტემპი მაღალი. ისეთ ჩაულებრივ სისტრაფეზე თამაშობენ ფეხბურთელები აქ. კარგი კედელი იყო, მაგრამ ონიანმა ზუსტად დაუდგა გოგუა ცენტრიდან უტევს გრიგალაშვილის მისამართით პასი არ იყო ზუსტი და ისევ პორტუგალიელი ფეხბურთელები საკუთარი ნახევრიდან იწყებენ მორიგიერს. ეს შტაბეჭდება რჩება რომ მარიტიმუ დაჯერებულია საკუთარ თავში და რაღაც არ დაიწყო ისე როგორც ხშირად იწყებენ მასპინძლები. აკადემიურად დაიწყო რაღაც თამაში, მშვიდად რაღაც სტილობს კომბინაციურ სტილში, არ ვიცი ხო ეს რამდენად გამოუვა, აქვს თუ არა გუნდს იმის რესურსი მთლიანად რომ აი ესეთ სტილში წარმართოს თამაში და ამით გახსნას დილას დაცვა. ყოველ შემთხვევაში ცოტა რთული იქნება მარიტიმუს მხრიდან ამის გაკეთება, როგორც ჯერჯერობით როგორც თამაშობდა ყოველ შემთხვევაში. სალუქვაზე მითამაშა. ნაკლებს სისტრაფეზე და რაღაც ტექნიკის ხარჯზე. ჯარიმა გვალიასზე ჯარიმდება ადმისონი. ან მეორე ვარიანტია და თო რომ ეს არის მაქსიმუმი მარიტიმუს. ნახოთ. ყოველ შემთხვევაში მე იმედი მაქვს რომ მეორე შემთხვევასთან გვაქვს საქმე. გოგუა. დააგორა, გვალია დაარტყა. არაფრით გამორჩეულ ბერძნულ კლუბთან 0-0 გოლი ვერ გაუტანა. გოლი ვერ გაუტანა, ხო, პრობლემა არა, თქმა უნდა გოლისთვის. გოგუა. გრიგალაშვილი უკან უგდებდა კლიმიაშვილს თავით. შეიძლება ითამაშოს კარგად, აქ რა ხდება, აკონიანია, ყურადღებით უნდა იყოს ონიანი, არ უნდა წააგოს აქ პოზიცია, შემდეგ სალუქვაძე, მეკარი შკენდერი. შკენდერმა თავის ხრი დააბრუნა ბურთი წინ, ძლიერი დარტყმით მოედნის ცენტრში, იქვე არის ალბათ საჭირო თამაში, მარტივად გაითამაშეს პორტუგალიელმა ფეხბურთელებმა, არავინ არ შეუშალა ხელი და მარჯვენა ფრთიდან მარტი მორიგიერიში. ონიანი, ონიანი თამაშობდა დასრებაზე ისევ და აუტია. მეგონა ყველაზე აქტიური მწვრთნელია პორტუგალიელთა, რომელიც ჯერჯერობით ფაქტობრივად არ დამჯდარა და მუდმივად რაღაცას კარნახობს თავის გუნდის ფეხბურთელებს, გაცილებით მშვიდად გამოიყურებიან. გარეგულად რა თქმა უნდა, ქართველი მწვრთნელები ხა მშვიდად იქ არავინ არ არის. ედავება აქ ადილსონი არბიტრს. ნორმად ჩათვალა რომ ბრაზილიელი არ უყურდა თამაშის წესს. ბრაზილიელი ქართველი არ უყურდა ბრაზილიის წინააღმდეგ. მცირე ტრავმა გუგუას როგორც ჩანს. მცირე საუბარი მსაჯთან. ტრადიციულად. ონიანი 7-27 წუთია ჯერჯერობით. ნორვეგიელი ფეხბურთელები საკმაოდ კარგად გამოიყურებიან, ძლიერი დარტყმა წინ. თავით. აჯობეს პორტუგალიელი გოგუა. შემდეგ პასია საჭირო. კორპუსის დაღება. განთავისუფლდა ძალიან კარგად და მარჯვნივ კლიმიაშვილი. გარეში ყოფილა კლიმიაშვილი. ნახეთ ხა განმეორებაზე გამოჩნდება, ვერ დაეწეოდა მე მაინც ფიქრობ, მაგრამ კი მდგომარეობა და ჩანაფიქრი იყო ძალიან კარგი, აი ესე ფლანგიდან ფლანგზე დიაგონალური გადაცემით ბურთის გადატანა. ირაკლი კლიმიაშვილი დიდი ხანი არ გვინახავს, მისი თამაში ხა ყველა ძალიან კარგად ახსოვს იგივე ვიჯორჯიიდან, ახალგაზრდული ნაკრებიდან. შემდეგ წავიდა ანჟიში და ანჟიმ გაანათხოვრა ტაშკენტის სპარტაკოში. ჩვენ გუშინაც საუბრობდით, ცოტა სხვა თემა იყო გუშინ ჩემპიონთა ლიგაზე, მაგრამ რაღაცა მე არ მემეტება პირადად ფეხბურთელები, ნიჭიერი ქართველი ფეხბურთელები ტაშკენტის სპარტაკში და ასეთ ქვეყნებში და ასეთ გუნდებში ხა შეიძლება იქ აზიის ჩემპიონთა ლიგაც ითამაშა და რაღაცა კარგი მატჩებიც ჰქონდა რა თქმა უნდა, მაგრამ მე ჩვენ ალბათ ყოველთვის გვირჩევენ ქართული გუნდისთვის, ქართული ნაკრებისათვის გაისარჯოს ნიჭიერი ქართველი ფეხბურთელი.
ამასობაში ჯარიმა სიმაო ჩააწოდა, კვლავ კარგად თამაშობენ გორელები. გამოიტანა გურული. რო შეინარჩუნა ბურთი არ არის ჯარიმა. არ იყო ჯარიმა და ეგ ცოტა უფრო მეტი ყურადღებით შეიძლება კარგი კონტრიერიშის წარმართვა. აკი პორტუგალიელები მორიგიერის იწყებენ და სიმაო იწყებდა ისე მამიერის მარჯვენა ფრთიდან. კი მეხუთე ნომერი რაფაელ მირანდა არის ჩაწოდება თავით. საულქვაზე თამაშობს შემდეგ რიგალაშვილი ძალიან კარგად მიიღო ბურთი დაიძრა კიდე წინ ცოტა წინ გაიგდო. გვალია კარგია. იგივე შეცდომა მოვიდა 3-ის კლიმიაშვილი. გურული სად არის? გურულის მისამართით. აი გურულისათვის ცოტა ძნელია ტიპიურ ცენტრ ფორვარდად თამაში. ეხა გია გურული რო იყოს აქ თავის აღზრდებში ალბათ გაცილებით უკეთესი იქნებოდა, მაგრამ სანდრო გურული ალბათ მაინც უფრო ფლანგის ფეხბურთელია და ცოტა სიღრმიდან უნდა უტევდეს. მაგრამ დღეს ესე დაჭირდა გუნდს და სწორედ ამის გამო არის. გია გურული ალბათ ყველა ძალიან კარგად ახსოვს. სტაჟიან გულშემატკივრი და მართლა ჩვენიერი ფორვარდი იყო. ამ ტიპის ფორვარდი და ამ დონის ალბათ ძალიან წაადგებოდა. ხა ნებისმიერ ქართულ გუნდს არ მხოლოდ გორის დილას. მარჯვენა ფლანგზე ისევ გადაცემა აქსიმაოა. გაიჩერა ბურთი მარცხენა ფეხზე, გააკეთა პასი საჯარიმოში, იქ ტექნიკური წუნი პორტუგალიელთა მხრიდან, კვირგველიას გამოვა ბურთი. აი, მარტო ტექნიკური წუნიც არ იყო, იქ ძალიან ხისტად ეთამაშებოდა ქართველი მცველი და ამის გამოც და პასიც არ იყო ისეთი, რომ ადვილად გაეგრძელებინა პორტუგალიელს. 45, 0-0. ბრიგელი, 3 ბრიგელი. დაიზრა წინ ჟოაო ლუისი. არაფერი აქაც ელდონმა ბურთი ვერ მიიღო. სიმაოს გადაცემა ფლანგი მარჯვენა ჩაერთო ისევ შეტევაში, აქ 3 ვერ შეინარჩუნა ზონასორობა და ასტრეს მას მცველებმა გაუგებრობა პორტუგალიელთა რიგებში. შკენდერი ეუფლება ბურთს საკუთარ საჯარიმო მოედანში. 0-0. მარინ შკენდერი აბსოლუტურად არ ჩქარობს. არ არის საჩქარო, რადგან ბოლო წუთებია ტაიმის და ეხლა ისეთ რიტმში მიმდინარეობს თამაში, ჩვეულებრივი რამ არის ალბათ. სტუმრად მოთამაშე გუნდისთვის. ეხლა ფავორიტები, ბუნებრივი ხა სპეციალისტები ასახელებენ ამას და თან არის გარკვეული წარმოდგენა, თავისუფლად შეიძლება საბუქმექერო კანტორებიდან იყოს შექმნილი. აქ უკვე აშკარა ფავორიტი მარიტიმი, აქ აშკარა ფავორიტია. რაც პირადად შევთვის ცოტა გაუგებარი იყო, ეხლა ესეთ ფავორიტად დასახელება მარიტიმუსი, მაგრამ ალბათ მაინც მოქმედებს. ყურადღებით კვირგველია, კარგად თამაშა. პორტუგალიის ჩემპიონატი მოქმედებს. პორტუგალიის ჩემპიონატი ერთი და მეორე რომ გორის დილა არის დებიუტანტი. არ იცის არავინ აბსოლუტურად აქ სახიფათო სიტუაცია, მაგრამ ონიანი თამაშობს. კი, პირველად არის ევროთასებზე და აი ამ ევროთასზე ინტერტოტო ნათამაშები აქვს, გასაგებია გორის დილას, მაგრამ აქ პირველად არის და ალბათ უცნობია მაინც ზოგადად ევროპული საზოგადოების საფეხბურთო საზოგადოებაში. კარგი იყო ონიანი, კარგად გამოიტანა ბურთი კუთხურია. მარჯვენა ფლანგიდან უნდა მოვაწოდონ კუთხური მარიტიმოს ფეხბურთელებმა. მესამე კუთხურია მათთვის. გამოიტანა შვიდად. აუტი მარჯვენა ფრთიდან. გოგუა კარგად თამაშა, გვალია. შაშიაშვილი. გოგუა კარგია. ესეც კარგი იყო, გურული მარჯვნივ. შეიძლებოდა კლიმიაშვილზე. ჯარიმა. აქ ჯარიმა. რა თქმა უნდა ჯარიმა. მიუხედავად იმისა, რომ უკმაყოფილო არის ადგილობრივი პუბლიკა. ხედავთ ხა როგორ არა ხა მეტი ხო ნუ უოჭველი ჯარიმაა, ამაზე ორი აზრი არსებობს. თვითონ არც გააპროტესტა დავით სიმაო. ბოდიშიც მოიხადა. არა, გაცხარება ხა ყველაზე ნაკლებად არის საჭირო, შვიდად უნდა გაგრძელდეს თამაში. არაფერი საპრობლემო არ არის, გასაგებია უხეში თამაში არავის არ სიამოვნებს. მოუჩენი ხა დახმარება, ხა მეგონი არც საჭიროება გეგუას და დაბრუნდება მოედანზე. ამასობაში გრძელი გადაცემა საჯარიმო მოედანში მარიტიმოსი იბრძვილი ბურთისთვის. გორელები კლიმიაშვილი, ბეჭვაია უნდა შეინარჩუნოს ბურთი. შეინარჩუნა. კარგია. კლიმიაშვილმაც გააკეთა. ჩაწოდება საჯარიმოში და კუთხური არის ძალიან კარგი.
პროცენტული მაჩვენებელი გამოჩნდა ბურთის ფლობის უპირატესობა ქონდა მარიტიმო 64-36-ზე იყო მე მგონი. არა, ბურთს ფლობს მარიტიმო, ახლა ჩაოლები ისედაც ჩანს. თავარია რომ არაფერი მნიშვნელოვანი ამ ბურთის ფლობას სახიფათო მომენტი არ შეუქმნია მარიტიმოს. ახლა არა სუბიექტივიზმის გამო, მაგრამ ისეთი შანსი დაუშვათ კონტრშეტევის, როგორც დამთავრების, როგორც ჰქონდათ დაუშვათ გურულს და გრიგალაშვილს, ესეთი შეტევა მარიტიმოს არ ქონია. თუ არ ჩავთვლით იმების დროს, როდესაც შაშიალში უნდა დაასწრო მეტოქეს. ისიც არ იყო ახლა რაღაც. თუ დაეწია გოგოა კარგი შეტევა არა ვერ დაეწია, ვერ გააჩერებოდა. კარგი შეტევა შეიძლება და გამოსულიყო აქ, მაგრამ არ გამოვიდა. ეხლა არის საჭირო ყურადღებით თამაში ბოლო წუთებია, ხო. იბრძვის გოგუა ჯარიმა. ბურთი მეტოქეს რჩება, ბოლოს წინა წუთი მიმდინარეობს და ლიმეშვილი იბრძოდა იქ ბურთისათვის. შეიძლება ასეთ სიტუაციაში წარწერა ბურთის და რა თქმა უნდა საერთო იერიშის წარმართვა მარცხენა ფრთიდან უტევენ პორტუგალიელები და ნახოთ რა სიზავენ ისინი ამჯერად ამ შეტევაში. აი ყველა სიტუაციაში ბურთი მოდის აი 90-ე მომრამდე ცენტრში გადმოვიდა. შემდეგია თანაც ახალწეულია და ახალგაზრდა. ეს ჯარიმა. არა. მოხდენომერი არ არის, მაინც რაფაელ მირანდა. არ დაწეულა გრიგალაშვილი, თვითონ რაფაელ მირანდა უფრო აქტიური იყო. შემდეგ დაიწია. არც ბევრი დასამატებელი პრინციპში ლიბორ კოვარიკს არაფერი აქვს, ხო? არაფერი, მაქსიმუმი რაც შეიძლება 1 წუთი. ტრავმა სერიოზული არ ყოფილა, ეხლა ერთადერთი იყო გოგუასი, მე მგონი მეტი არაფერი, გაჩერება სხვა არ ყოფილა, გოლი არ დასულა, ყვითელი არ ყოფილა და ასე შემდეგ. ძალიან კორექტული თამაშია, ამასაც მივაქციოთ ყურადღება. კი, იყო რაღაც ოდნავ ხისტი მომენტები, მაგრამ უხეში არა. უხეში არ ყოფილა და მნიშვნელოვანი არის ეს უპირველეს გოლი გორელთათვის, 2 დაამატა. სადღაც დაინახა 2 წუთი. მარცხნივ გადავიდა ბურთი და იქიდან ცდილობს მარიტიმო შეტევის განვითარებას. 3 ჩაუწვა შაშიაშვილი, ჩვენია ბურთი. კი, ახლა მოხდა არა? თითქოს შანდა რომ მოხდა პორტუგალიის ბურთი, მაგრამ ისინი აწვდიან. აუტიდან შეიძლება ჩვენ ძალიან ბევრი გვინდა ხშირ შემთხვევაში და არც გაგვემტყუნება, იცი ეს დილას აქ ხო ძალიან კარგი შანსი რომ რაღაცა ბიძგი მიეცეს კიდევ უფრო დიდი ქართული ფეხბურთის განვითარებას. და ალბათ ყველანი ვართ პირველ რიგში გულშემატკივრები და შემდეგ ყველა ჩვენი პროფესიის წარმომადგენლები ნებისმიერი ვინც არ უნდა ადევნებდეს ხალხურს უშუალოდ გორის ხელმძღვანელობიდან დაწყებულიც ალბათ ყველა ჟურნალისტების და სპეციალისტების და ასე შემდეგ ყველა ძალიან გსურს რომ გორის დილა მიაღწიოს აი დიდ წარმატებას რაც ახლოს არის პრინციპში და რაც შეიძლება იქნეს კიდეც მიღწეული. სალოკვაძე ძალიან ახლოს იყო შარჟან თბილისის დინამო, ზესტაფონი ამავე ეტაპზე იყვნენ. ზესტაფონი დაიჩაგრა, მე ისევ ჩემაზრაზე დავრჩები რომ ბრიუგესთან თბილისში აბსოლუტურად უნდა მოსოთ მოექცნენ ზესტაფონის ფეხბურთელებს. დინამო წკიპზე იყო ფაქტიურად და შედიოდა ჯგუფურ ეტაპზე. ეხლა ამის შანსია გორის დილას. იმედია ის ცუდი მაგალითები რაც იყო იქ ყველაფერი გათვალისწინებულია და შეძლებენ გორელი ფეხბურთელები ამ ბარიერის გადალახვა. წამებია დარჩენილი ტაიმის დასრულებამდე. ჩაწოდება აქ კარგია შენდერი. დამაჯერებელი აი ესე მუშტებით გამოიტანა შემდეგ არის სიფრთხილე საჭირო. აქაც შენდერი ძალიან კარგია. აი ეს არის გამოცდილება ხა რაც გააკეთა შენდერმა არ გადაწყვეტა ხელში, ხო, არც გადააგდო, არც ხელში დაჭერა არ უნდა და მუშტებით მოიგერია. სასტვენია და პირველი ტაიმი დამთავრდა. არბიტრმა პირველი ტაიმი 0-0 უპირატესობა ტერიტორიული აქვს მარიტიმოს. მასპინძლებს კარში დარტყმებით ყველა მაჩვენებლით მცირე უპირატესობას ფლობს, მაგრამ საერთო ჯამში თამაშით ვერ ვიტყვით რომ გორელებს სხვა ჩანაფიქრი ჰქონდა და პორტუგალიელები ამის თავი გამოჩენის საშუალებას არ აძლევენ. წინ მეორე ტაიმი აბსოლუტურად შეიძლება ყველაფერი რადიკალურად შეიცვალოს. თავარია გორის დილა დამაჯერებლად გამოვიდეს, ფეხბურთელებმა ირწმუნონ ძალა საკუთარ თავში და ყველაფერი კარგად იქნება. ჩვენ შევისვენოთ ფეხბურთელებთან ერთად და მალე დავბრუნდები და განვაგრძობთ რეპორტაჟს.
გუნდებით პირდაპირ ეთერში განვაგრძობთ პირდაპირ რეპორტაჟ პორტუგალიის ქალაქ ფუნშალიდან, რომელიც მდებარეობს კუნძულ მადეირაზე, სწორედ აქ დღეს სტადიონ დუშ ბარეირუსზე გორის დილა არის სტუმრად ჩასული ევროპის ლიგის პლეი-ოფის შეხვედრა გახლავთ. გამოდიან გორელი ფეხბურთელები, ხედავთ, იქნება თუ არა ცვლილებები ამის შესახებ. აუცილებლად გეტყვით, მანამდე კი ორი სიტყვა ალბათ პირველ ტაიმზე ფლობდა უპირატესობას მასპინძელთა გუნდი, მაგრამ ეს იყო მხოლოდ ტერიტორიული უპირატესობა, მომენტი, რასაც ქვია ალბათ საფეხბურთო თვალსაზრისით არ შეუქმნია ნამდვილად არც სტუმართა გუნდს და ერთი მცდელობა ჰქონდათ გორის დილას ფეხბურთელებს სწრაფი კონტრიერის შედეგად. ასე რომ ის მიზანი ალბათ რაც აქვს გორის დილას პირველ რიგში და რაც ჰქონდა გუნდის მთავრობის თემუ შალამბერიძის დაგეგმილი რომ სწრაფი გოლი არ გაეშვა და დამაჯერებლად ეთამაშათ პირველ ტაიმის განმავლობაში ალბათ შესრულებულია. ნახოთ ახლა რა იქნება მეორე ტაიმში. შეიძლება თუ არა მე მანიშკენდერი დამაჯერებლად დგას, იყო ერთხელ კარგად მოიგერია ბურთი, შემდეგ იყო გამოსვლაზე დამაჯერებელი თამაში, ასე რომ ეს ფეხბურთელი ყველაზე აქტიური დავით სიმაო პორტუგალიელთა მხრიდან. საჯი ჩეხი ჯერჯერობით მასზეც ვერაფერს ვერ ვიტყვით, საჯობს ძალიან კარგად. მოკლედ ყველაფერი წყნარად არის. ყველაფერი შვიდად არის. შვიდად არის. თუმცა კარგი იქნება მეორე ტაიმში, ჩვენ სასარგებლოდ მოხდეს ბევრი კარგი მოვლენა, ახლა კი შემადგენლობები. დავიწყოთ გორელებით, მარინ შკენდერი კარში, შემდეგ 3 ნომერი ლაშა სალუქვაძე, 4 გიორგიონიანი, ესენი არიან დაცვის ცენტრში. მარცხენა მცველია დავით კურკველია, ნომერი 12 და მარჯვენა, ნომერი 16 და მარჯვენა გიორგი შაშიაშვილი, ნომერი 6. ცენტრში ნახევარდაცვისა თამაშობენ შოთა გრიგალაშვილი, რომელიც ყველაზე აქტიურად ეხმარება პრინციპში ერთადერთ წინწაწეულ ფორვარდს ალექსანდრე გურულს. ობიექტური მიზეზების გამო დღეს გურულია სწორედ ცენტრალური თავდამსხმელის პოზიციაზე. გრიგალაშვილის გვერდით თამაშობენ გიგა ბეჭვაია ნომერი 27 და ლაშაკვალია ნომერი 77 და ფლანგებზე მარცხნივ გოგიტა გოგუა 12 და ირაკლი კლიმიაშვილი 24. აი ეს არის განლაგებაც და შემადგენლობაც გორის დილასი. განახდა თამაში და აქვე ალბათ მეორე ტაიმია და სათადარიგო ფეხბურთელებიც უნდა გითხრათ, ბეკა შეყრილაძე მეკარე, რომან ახალკაცი 8 ნომერი, 10 გიორგი ილურიძე, 23 ნიკოლო ჯიშკარიანი, 37 შოთა კაშია, 47 ვაკო კაციტაძე და 87 გიორგი კახელიშვილი. აი ეს ფეხბურთელები შესაძლოა ვიხილოთ გორელთა შემადგენლობაში. ეხლა რაც შეეხება მარიტიმუს, სალინი მეკარე, შემდეგ 5 ნომერი რაფაელ მირანდა, 10 ელდონი, რომელმაც რამდენჯერმე შეიცვალა ფლანგი, დაიწყო მარჯვნივ და შემდეგ გადავიდა მარცხნივ, არც ერთგან და არც მეორეგან არაფერი აბსოლუტურად არ გამოუვიდა. 16 ნომერი რობერჟე, 17 3, 18 ოლიმი, 20 ჟოაუ ლუისი, 21 ბრიგელი, სიმაოსთან ერთად ალბათ ყველაზე აქტიური, რომელიც მცველია განაპირა და ამავდროულად გუნდის კაპიტანი, 26 ადილსონი, ცენტრფორვარდი, საკმაოდ მაღალი თავდამსხმელი ყავს მარიტიმუს, მაგრამ სარგებელი მისგან არანაირი არ იყო. 44 ჟოაუ გილერმე და 90 დავით სიმაო ფეხბურთელი, რომელსაც დათომ გაამახვილა ყურადღება, მართლაც ღირდა მასზე ყურადღების გამახვილება, ვინაიდან ყველა პრაქტიკულად შეტევის განმავითარებელი და სულის ჩამდგმელი არის 99 ნომერი დავით სიმაო მარიტიმუს რიგებში. ახლა საჯარიმოს საფეხბურთო შეიძლება გამოდგეს ყურადღებით უნდა იყვნენ გორელი ფეხბურთელები საკუთარ საჯარიმოში, მაღალი ჩაწოდება უნდა გამოიტანონ ახლა ბურთი, გორელებმა კლიმიაშვილი არის საჯარიმოს მისადგომი და წინ ძლიერი დარტყმა ვისი გურულის მისამართით, მაგრამ დარტყმა იმდენად ძლიერი იყო, რომ ბურთი დატოვა მოედნის ფარგლებს, აუტი. ირაკლი კლიმიაშვილი თქვენს ეკრანებზე. ერთ რამეს დავამატებ კიდევ პირველ ტაიმთან მიმართებაში, ყველანი ალბათ გორის დილას გულშემატკივრები, მათ შორის ჩვენც ცოტა შიშით ველოდით ამ შეხვედრას იქიდან გამომდინარე, უპირველეს ყოვლისა, რომ არანაირი ინფორმაცია მარიტიმუს შესახებ არ არსებობდა და მაინც რაღაცა უცხო ხილის მომენტი იყო საბოლოო ჯამში გამოდგა ის რომ მარიტიმო არის ერთი ჩვეულებრივი გუნდი პირველი ტაიმიდან გამომდინარე ვამბობ ამას პირველი 45 წუთიდან გამომდინარე რომელიც უსიამოვნო სიურპრიზის შემთავაზებელი პირველ ტაიმში არ იყო ეს გამოჩნდა და იმედია რომ არაფერი მსგავსი არ მოხდება არც ამ მატჩის მეორე ტაიმში და მით უმეტეს არც თბილისში განმეორებით შეხვედრაში ყოველ შემთხვევაში ის რაც ძალიან დიდი სურვილი აქვს ქართულ გულშემატკივარს იმის რომ გორის დილა გავიდეს ჯგუფურ ეტაპზე ამის რეალური შანსი არსებობს და ეხლა უკვე ყველაფერი ფეხბურთელებზეა დამოკიდებული მათ მაქსიმუმი უნდა გააკეთონ იმისათვის რომ ეს შანსი რეალობად აქციონ ახლა დავანებოთ შანსებზე საუბარს დავანებოთ დავბრუნდეთ რეალობაში და უშუალოდ შეხვედრას მივადგენთ თვალყური 52 წუთი მიმდინარეობს და ანგარიში 0-0-ია გვალიამ დაუშვა იქ შეცდომა ბუთი ვერ გააჩერა ისევ
პორტუგალიელი ფეხბურთელები და ნახოთ როგორ წარიმართება მირანდამ გადაიტანა თამაში მარჯვენა ფლანგზე ბრიგელის მისამართით ბრუნდება მურთი მოედნის ცენტრში და ეს ლუის ოლიმი გახლავთ. წველი წავიდა წინ. მარცხნივ გადაცემა ჩაწოდება იქიდან საჯარო მოედანში კლიმიაშვილმა დააგვიანა აქ ვერ შეუშალა ხელი თავის მოწინააღმდეგეს თუმცა ყველაფერი მშვიდად არის გოგიტა გოგუა ბურთით. ონიანმა ითამაშა თუ არ ვთქვი კარგად. არაზუსტი გადაცემა გურულის მიმართულებით სიმაო ჩააგდო ბურთი საჯარო მოედანში სკენდერი არანაირი გართულება არც ამ შეტევას არ მოყოლება. რჩება მე პირადად 3 წუთია ჯერ მხოლოდ გასული ტაიმის დაწყებიდან მეორე ტაიმის დაწყებიდან უფრო მოუმატებს ვფიქრობ მარიტიმი და უფრო სწრაფად ითამაშებს პირველ ტაიმში ასე არ იყო. აი ხა უფრო დიდხანს არიან ისინი ჩვენს ნახევარზე საფათო ჩაწოდება შკენდერი ძალიან კარგია. საპირისპიროდ იმ ცველისა რომელიც ძალიან მიიღებს მოთხოვდა ფლანგზე. ადლსონმა ჩააწოდა გალაშვილი ჯარიმა და აქ შეიძლება ყვითელი ბარათი. იმიტომ რომ უკვე იმსახურებს. კი, რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა ეს არის მე-20 ნომერი ჟოაო ლუიზი. პირველი გაფრთხილება დღევანდელ მატჩში. უხეში არ არის შეხვედრა ეს პირველ ტაიმის ბოლოს ჩვენ აღვნიშნეთ. იყო ეპიზოდები საკმაოდ ხისტად თამაშობდნენ ფეხბურთელები, მაგრამ უხეშობას ვერც ეხლა ვერ ვიტყვით რომ აქ რაღაც განსაკუთრებული უხეშობა იყო. უბრალოდ გრიგაშვილი ძალიან კარგად გადიოდა, მშვენიერ შეტევას არ ვითარებდა და არღია ბრაზილიელმა თამაშწესია ეს ფეხბურთელი ჟოაო ლუიზი. ჯარიმა რომელიც უნდა დაარტყან გორელებმა სალუკვაძე გადააქვს თამაში ცდილობს ყოველ შემთხვევაში მარცხნივ აუტი გოგუამდე ბურთმა არ მიაღწია თუმცა გორელები გააგრძელებენ შეტევას გრიგალაშვილი დაკარგა ბურთი შოთა გრიგალაშვილმა მომენტალურად შევიდა იგორთა ბრძოლაში ბრიგელს მოუწია შემდეგ ძლიერად წინ დარტყმა ჯარიმა ონიანზე ონიანი არ მოხდა ხელი დაიჭირა. შემდეგ კარგად დაბრუნდა კვირკველია, მაგრამ უკვე ჯარიმა იყო და მსაჯმა დაიმახსოვრა როგორც ჩანს ეს ეპიზოდი და დააფიქსირა კიდე ჯარიმა აემერკინში. ოდნავ ხელი მოკიდა, ოდნავ მაისურზე დაკაჩა. ოდნავ ითვლება შე შემთხვევაში. ისო პორტუგალიელი ფეხბურთელები გადადიან მეტოქის ჩვენს ნახევარზე უფრო სწორად. არა ჩანაფიქრი იყოს ხოლმე კარგი და არა შესრულება სემის მისამართით სიმაო აკეთებდა გადაცემას. ლიბორ კოვარიკი თქვენს ეკრანებზე ჩეხი რეფერი. თვითონ მიხდა იქ სიმაო. უპერსპექტივობას გადაწყვეტილებისა. ბეჭვაია. დაიკარგა ისე ბურთი. ბურთი შენარჩუნება. ხო, აი ერთადერთი რაც არის ხარვეზი. გორელთა თამაში არის ის რომ ბურთს ვერ ინარჩუნებენ გორელები. შკენდერი. კარგი იყო ამ ეპიზოდში. აუტი არის ისე პორტუგალიელი მონა მოაწოდონ აუტი და ბურთი მარცხენა ფრთიდან ნახოთ. კიდევ ერთხელ მეორე ტაიმში უფრო აქტიურია მარიტიმი. ჩვენია ბურთი რაფაელ მირანდა შეეხებოდა უკანასკნელად. ამ თამაშს რომ დაემატოს გორელთა მხრიდან ბურთის კარგი კონტროლი. უკვე წყნარად შეიძლება მიყვანა ამ მატჩისა სასურველ შედეგამდე. ჯერ ადრეა, მაგრამ ალბათ სულ მალე 15 წუთში ალბათ დაიწყება ცვლილებების დრო, როგორც ერთი ასევე მეორე გუნდის წვრილი შეცვლის. ახლა ჩვენ გორელთა დანაკლისზე ვსაუბრობდით და არ გითხოვს რომ აქვს დანაკლისი, აი პირველი ცვლილება მზადდება, ფიდელისი ემზადება ბრაზილიელი ფორვარდი მოედანზე გამოსასვლელად. არის გარკვეული დანაკლისი, სამი ფეხბურთელი აკლია თუ არ ვწდები, სერჯიო მარაკისი, სემედო და ოლბერდამი ტრავმის გამო, ისინი ტრავმირებულნი არიან და სწორედ ამის გამო არ არიან დღეს განაცხადში, მაგრამ ეს კიდევ ერთხელ მეორე ხა ეს ის მეტოქია, რომელიც ნაკლებად გვადარდებს, ორმაგი ცვლილება დანილო დიასი, ორი ფორვარდი გამოდის. ორი ფორვარდი, ფიდელისი და დანილო დიასი, ორივე ბრაზილიელია. და სამი უტევს მარცხენა ფლანგიდან, შემდეგ სიმაოს გადააქვს თამაში მარჯვნივ. ხილად საჯარიმოში კვირკველია ყურადღებით თამაშობს. უკან პასი, ბრიგელის ჩაწოდება, ონიანი. შემდეგ რიგალაშვილი, მაგრამ ბურთი რჩებათ პორტუგალიელებს. კიდევ ერთი გადაცემა საჯარო მოედანში, ძალიან შორიდან თავური დარტყმა, შკენდერი დისტანციიდან თავით გაწყობს კურიოზული გოლი. ადლსონმა დაარტყმა.
ადვილსონი როგორც ჩანს თავით კარგად თამაშობს, მაგრამ ეხლა ეჭვმა ხო ადვილსონი დატოვებს მოედანს. გორელთა შემადგენლობაში ვერ დავინახე, ვერ მოკარი თვალი, ვინ ემზადება მოედანზე გამოსულიყო, მაგრამ გორელთა შემადგენლობაშიც არის ცვლილება, ცოტა ნაადრევად დაიწყეს მწვრთნელებმა ცვლილებების განხორციელება. მაგრამ ალბათ ასე თვლიან საჭიროს, რა თქმა უნდა. სამი უკან დააგორა. ელდონი. კიდევ უფრო უკან პასი. რობერჟი არის 18 ნომერი, ფრანგი ფეხბურთელი. საბოლოოდ სიმაუს მორიგი არაუზუსტი გადაცა. აი ხა ცვლილებები ნახოთ. ელდონს გაჩენ ეს დანილო დიასი ბრაზილიელი 30 ნომერი გითხარით ვისმის. მე-20-ეს. ხო, გადის ერთი ადილსონია, ვინც გადის 26-ეს. ახელიშვილი არის გოლთა შემოგვიყვება ჩვენთვის უფრო თავარი ის არის ახელიშვილი ემზადება მოედანზე გამოსვას. ელდონი ელდონი. ახელიშვილი კი გოლთა შემოგვიყვებაში გამოდის. ვაში შემოვიდა თუ არა? კონცერტში გამოჩნდა. კადრში მარგვაჩვენებენ, შეიძლება მოგვიანებით იყოს ეს ცვლილება, კი, მოგვიანებით იქნება, დაინახეთ ალბათ 97 ნომერი, ეს არის გიორგი კახელიშვილი, შეუძლია რა თქმა უნდა შეტევაში აქტიურად თამაში და ვნახოთ ვის შეცვლის. ბურთი დაკარგა იქ ბეჭვაიამ. და ისო მარცხენა ფლანგიდან სამი შეტევაში. ჩააწოდა ფრანგმა გოგოა დარჩება ბურთით. ჯარიმაა თუ აუტი? ჯარიმა მეგონი. ოღონდ შემთხვევაში ბურთით სტუმრები რჩებიან. კლიმიაშვილი გადის მოედნიდან, გაძლიერებული ვიქტორის ხმა გავიგეთ, კლიმიაშვილი გადის მოედნიდან და მის მასწავლად შემოდის როგორც ვითხეთ გიორგი კახელიშვილი. არაფერი არ შეიცვლება, ამითი კახელიშვილი თამაშობს მარჯვენა ფლანგზე, ირაკლი კლიმიაშვილის პოზიციაზე. არაფერი არ შეიცვლება ტაქტიკური თვალსაზრისით. გიორგი კახელიშვილი გამოჩნდა მოედანზე, აქ კუთხური მარჯვენა ფრთიდან კიდევ ერთ კუთხურს მოაწვიან მარიტიმოს ფეხბურთელები. სალუქვაძე მოიგო აქ მეორე სართული და ასრო ფიდელის. უბიზგა ფიდელისმა ხელის უბიზგა, მაგრამ საერთოდ ამას ყურადღება არ მიაქცია, ჩაწოდება მაღალი დარტყმა. სადეს კიდევ ერთხელ მარიტიმოს ფეხბურთელებმა კიდევ ერთხელ მეორედ ალბათ მეორე ტაიმში ცოტა უფრო გააქტიურდა მარიტიმო და მეტი სიმშვიდეა საჭირო და ცოტა უფრო მომატება თამაშისა, სემი უწყავდა კარის მიმართულებით. კარგად გაიხსნა, კარგად გავიდა უფრო დასაწყო პოზიციაზე და მოახერხა მაინც ბურთის თვის მიმართულების შეცვლა, სურვილი ჰქონდა რომ კარის მიმართულებით წასულიყო, მაგრამ მაინც კარგად ვერ გააკეთა. 57 წუთი 0-0-ია. შკენდერი დაარტყა ძლიერად. უნდა იბრძოლოს ბეჭვაიამ. კახელიშვილი ცდილობდა იქ ეპიზოდში ჩაბმას. ბურთი ქართველებმა ვერ მოიპოვეს და ისევ სემი შეტევაში შაშიაშვილი ჩაუვარდა ფეხებში ჯარიმა. ოღონდ მე მგონი არა შაშიაშვილზე ჯარიმა, არამედ კახელიშვილზე. კიდევ ერთი სტანდარტი. საფათო გახდა უკვე სტანდარტები, რომელსაც მომრავლდა. ყურადღებითაა თამაში საჭირო, ონიანს თავით გამოაკ ბურთი. შემდეგ ისევ ონიანი, ჯარიმა, ონიანზე ჯარიმდებიან. მეტოქე გუნდის ფეხბურთელები. რაფაელი ეს აღარ ინახებოჩელი იყო, წინწასული და ხელი უბიძგა ონიანს, კარგათაც გააყოლა პრინციპში გიორგიმ. ასე საჭიროა ხანდახან თამაში და ჯარიმა დაინიშნა.
შკენდერის კიდევ ერთი დარტყმა წინ, მაგრამ ისე უგურთან დარჩნენ პირველ ეპიზოდში პორტუგალიელები, შემდეგ უკვე ქართველები, კახელიშვილი. კახელიშვილი. აუტი არის და მოაწოდონ გორის გოლს ფეხბურთელებმა შაშიაშვილმა ითამაშა ვარნაში, იქ საბოლოოდ მან მოახერხა გადარჩენა ბურთის ჟოაუ ლუიზი იბრძოდა, შაშიაშვილი კი აუტიდან მოაწვის. გამოცდილი სველი ყველა პოზიციაზე შეუძლია პრინციპში მას თამაში. დაცვის ყველა პოზიციას. სიმაო არ გავიდა ეს გადაცემა ძალიან კარგი. კარგი. კი. გვალია. გვალია. არ არის ცუდი პასი, შეიძლება აქ. არა, გურულმა ვერ ითამაშა, სადა იქ მოეთყუებინა, მაგრამ ზუსტად თამაშა პოზიციურად მსვლელმა. შკენდერი და სალუკვაძე. დააგდო ცოტა აი ბოლო 2 წუთია დილამ ტემპი და ეს კარგი არის თამაშისათვის უფრო მომატებული ქონდათ მარიტიმის და არ უნდა მიეცეს მასიურად შეტევების წარმართვის საშუალება მარიტიმოს ამისთვის დილამ უნდა დაიჭიროს რაღაც მომენტში ბურთი ეს იქნება ყველაზე კარგი აქაც არის კარგი გადაცემა მასმიძელთან მხრიდან და საბოლოოდ აუტი რომელსაც მოაწვის გორის დილამ შეიძლება ამ შეტევებიდან არაფერი ისეთი განსაკუთრებული არ იქნება მაგრამ ზოგადად არასიამოვნოა როდესაც რამდენიმე სტანდარტია ზედიზე ჩენი კარის მიმართულებით იქნებოდა კუთხური იქნებოდა ჯარიმა როცა აწვდიან სულ საჯარიმო მოედანში ანუ რაღაც გარკვეული ნერვიულობის მომენტი არსებობს მაინც გაშება ხაბუთელ საძლო შაშიაშვილს დროის გაყვანისთვის ყვითელი მისა დროის გაყვანისათვის გიორგი შაშიაშვილმა მიიღო ყვითელი გოლი. ზედმეტად მკაცრი ხوارიყო ამ ეპიზოდში ლიბორ კოვარიკი ესეთ სასწაულის არაფერი ხდებოდა იქ აუცაწვდი და უბრალოდ განაპირა მსველი გორის დილასი დაარტყეს წინ შკენდერმა კონკრეტულად მაგრამ ისევ მარიტიმო ორჩება ბურთით სიმაო უკან გადაცემა ჟოაუ ლუისი მარჯვენა ფლანგზე ბრიგელი მოძრაობაზე დაიჭირა კვირკველია და ამ სვლამ გაამართლა სემის დაატოვებინა ძალიან კარგად ბურთი ლაშაგვალიამ და ჩართო შეტევაში დავით კვირკველია იგრიგალაშვილი იხსნება კვირკველია გადაწყვიტა ცენტრში თამაშის გადმოტანა არ გამოვიდა ეს პასი თუმცა კვლავ სტუმრები აკონტროლებენ ბურთს გიგაბეჭვაია მარჯვნივ კახელიშვილი შეიძლება აქ ცდელობა იმისი რომ გამწვავდეს მდგომარეობა აპირებდა ამის გაკეთებას კახელიშვილი წაიქცა თამაშის წესები არ დარღვეულა ასე გადაწყვიტა გვერდითმა არბიტრმა დანილო დიაში შაშიაშვილის ეს მეორე ყვითელი ბარათია და თბილისში გამოტოვებს შეხვედრას და ეს იყო საწყენი აი ესეთ სიტუაციაში დროის გაყვანისათვის თანაც 60 წუთიც არ იყო ყვითელი ბარათს მიღება მაგრამ ეს კარგი არის მარჯვენა ფლანგიდან ბრიგელი შეტევაში ჩააწოდა თავით შეიძლება უფრო გატარება სადღაც არავინ არ იყო პრაქტიკულად და კახელიშვილია შემდეგ შაშიაშვილი გურული კახელიშვილი აუტი ვერ გაუგეს ერთმანეთს რაფად მოაწოდეს პორტუგალიელებმა დარტყმა და ბუთისტება აი ეს უკვე საფრთხეა ფიდელისის მოძრაობა კარგი იყო თუმცა დარტყმა არ ვარგოდა საბედნიეროდ ზუსტი მისი დარტყმული არ გამოდგა ილურიძე ემზადება მოედანზე გამოსასვლელად აკაც უადგილობრივ ვიქტორს ლენდობით მისი მაგესმის ალბათ ილურიძე გურულის ნაცვლად კი გურულის ნაცვლად ილურიძე გიორგი ილურიძე უფრო არის ტიპიური ცენტრ ფორვარდი ვიდრე გურული ბუნებრივია ნახოთ ახლა რა შეძავს ახალგაზრდა ილურიძე 20 წლის არის ბიჭი ძალიან ნიჭიერი ძალიან პერსპექტიული და ნახოთ დღევანდელ შეხვედრაში რამდენად გამოიჩენს თავს აქ გვალიამ უნდა იბრძოლოს მაქსიმალურად შეაწუხა გორელთა 77 ნომერმა თავისი მეტოქე რამაც საბოლოო ჯამში გამოიღო შედეგად ის რომ აუტს მოაწვდიან სტუმრები კარგი იყო ჩანაფიქრი, თუმცა საბოლოო ჯამში ბურთი დაიგარა. ეს თავარი პრობლემა ალბათ რომ ბურთი დაიჭირონ რომ შეტევისთვის რაიმე მოამზადონ. ის ერთი რაც იყო ყველაზე საინტერესო გორის შესრულებით, ის იყო კონჩეტევი. პროტაიპში ალბათ გვახსოვს.
შკენდერი ვერ იბრძოლეს აქ სტუმრებმა ბურთისთვის, რომელიც ძალიან მარტივად დარჩათ პორტუგალიელებს. ჯარიმა. ეს არის ილურიძე, რომელიც ახლა ეს ეკრანზე გამოჩნდა უკვე. მარცხენა ფრთაზე. მარცხენა ფრთიდან უტევენ პორტუგალიელი ფეხბურთელები პასი საჯარიმოში. მოტრიალების საშუალება არ უნდა მიეცეს, ჩაწოდება, დარტყმა და გავიდა გოლი. პირველ ეპიზოდში რადგან ახაც მოტრიალების საშუალება არ უნდა მიეცეს. ფიდელის ფეხბურთელებმა გააკეთეს გოლი პრაქტიკულად. ფიდელისი ამ გადანილი გოლის ავტორი. გავიდა მეოთხე წუთზე, მაინც გავიდა გოლი. ორჯერ იდგა ზურგით კარისკენ მარიტიმოს თავდამსხმელი. ჯერ ერთი შემდეგ მეორე და ორივე შემთხვევაში მოტრიალების საშუალება მიეცეს. მეორე გოლი შეაგდო ფიდელისმა ამ საკვალიფიკაციო ეტაპზე. მარიტიმომაც მეორე შეაგდო. აი ნახეთ. ონიანმა დაარტყმევინა კარში ფიდელის. მეკარის გადანაშაულება არ შეიძლება. არა, ვერ მოასწრებდა შკენდერი რეაგირებას ამ დარტყმულზე და პრეტენზიების საღენება ხორვატისადმი არის უსაფუძვლო აბსოლუტურად. ხუთი წუთი თითქმის ცოტა მეტი ძირითადი დროის ამოწურვამდე სემი შეტევაში. მარცხენა ფლანგიდან მარიტიმო გადადის იერიში. ოლიმი ჩააწოდა. გადასცა ბურთი ყველას, ვინც კი საჯარიმო მოედანში იმყოფებოდა და აუტია, რომელიც კურგველიამ უნდა მოაწოდოს. ეგ ძალიან უცნაურად აღმოჩნდა ბურთთან ვალენტინ რობერჟე, რომელმაც მიითვალა საგოლე გადაცემა თავის აქტივში. გრიგალაშვილი იბრძვის, ამ ბრძოლას აგებს და საბოლოოდ ბურთთან რჩება რომან სალინი. მარიტიმოს მეკარე. სიმაომ საკმაოდ უკან დაიწია და გააკეთა კიდეს მარცხნივ გადაცემა. აქ ლუის ოლიმი იყო. შემდეგ სალინი, ისევ ოლიმი. ახლა უნდა შეცვალოს რაღაც დილან ბუნებრივი ახლა გოლი გავიდა ჩვენ კარში რაც ძალიან ცუდია, თავისთავად ცხადია, მაგრამ ეს არ არის კატასტროფა, არაფერი ერთი გოლის გაშვება არაფერს არ ნიშნავს და ჩვეულებრივ უნდა განაგრძოს ახლა დილან თამაში და ცოტა მეტი აქტიურობა მართლაც ალბათ შეტევაში შეიძლება. სტუმრად გატანილი გოლი ძალიან ძვირფასია. ყოველთვის ახლა საფრთხოდ შეიძლება შეუტიონ რა ხდებოდა იქ. ჩვენთვის სასიკეთო ყოველ შემთხვევაში არაფერი ფსაჯი არანაირ რეაგირებას არ ახდენს და უკვე პორტუგალიელები გადადიან შეტევაზე, მარჯვენა ფრთიდან ცდილობენ ისინი შეტევის წარმართვას. ნახტრა გამოვა 77 წუთი 1-0 მარიტიმო იგებს თავის შეხვედრას ჯერჯერობით. ისევ მარჯვნიდან იქ რაფაელ მირანდამ დაუტოვა ბურთი პარტნიორს, რიგოს შემდეგ გაითამაშა ისევ ეს ორი ფეხბურთელი ათამაშებს ბურთს და უკვე ცენტრიდან ცდილობენ შეტევის ორგანიზებას. მარიტიმოს ფეხბურთელები არავინ არ გაყვა, ეხლა შეიძლება ეს ადამიანი დაეციოს ბურთს. მეგონი ვერ დაეცია, მაგრამ ყოველ შემთხვევაში პორტუგალიელმა სადა ამის გაკეთება და ჩვენი ფეხბურთელი არ გაყვა, რაც არ შეიძლება. დანილო დიასია. ერთი გატანილი გოლის ავტორი ფიდელის. ეს კი ილურიძე რომელმაც დაუბრუნა ბურთი კვირკველიას. დიაგონალი ადრესატი კახელიშვილი იყო, კახელიშვილამდე ბურთი არ მივიდა, რომელსაც მერე დაეუფლა რომან სალინი. აქ ბურთთან იყო გილერმე, შემდეგ მირანდა და მარჯვენა ფლანგიდან უტევს მარიტიმო. ჩაწოდება საჯარო მოედნის წინახასთან ონიანი თამაშობს ყურადღებით. კვირკველია ილურიძე
გოგუა ისევ ილურიძე გვალია იბრძვის ბურთისთვის ჯარიმა რაფაელ მირანდამ დაარღვია თამაშის წესები გვალიასთან ორთა ბრძოლაში ჯარიმა რომელიც უნდა დაარტყან სტუმრებმა მოვიდა გოგუა წავიდა მცველზე პირდაპირ და კუთხური აი ესე ცოტა მეტი აქტიურობაა საჭირო და ცოტა მეტად უფრო ალბათ შეტევაზე გადასვლას ახლა რაღაცა მომენტში გატანილი გოლის შემდეგ კიდევ ვერსლება ახალკაცი ემზადება მოედანზე გამოსასვლელად რომან ახალკაცი გამოსტილი ფეხბურთელია შეუძლია მას რა თქმა უნდა შეტევის განწყობა 21 წუთი ახლა გახდა ეხლა მე ამ მასაურობ რომ მარიტიმუც შედარებით ეხა ისეთი აქტიური აღარ იქნება როგორც მეოკანი დასაწყისში იყო მეკარე თამაშს კარის მიმართულებით მიდიოდა ბურთი მეკარე თამაშობს კარგად გამოიტანა მეკარე ასკარ განახოთ ფრანგულად თავის ამბეთ ეს კარგია გოგუა სუნდოდა წესიერი გაჩერება აქ და შეიძლებოდა შეტევის გაგრძელება სვლილება 71 წუთზე ბოლო ცვლილებას აკეთებს შალამბერიძე გრიგალაშვილის ნაცვლად შემოდის ახალკაცს და ადრია შეიძლება ეს ცვლილებები მაგრამ ყველაზე უკეთ იცის რა თქმა უნდა მთავარ მომწონებელმა როდის უნდა გაკეთდეს ცვლილება და ვინ შემოიყვანოს თავის ფეხბურთელების მდგომარეობა და ნახოთ ახლა რა იქნება აქ შეტევა ჩაწოდება მეკარე თამაშობს კარგად ცოტა მეტი აქტიურობა და ყველაფერი კარგად იქნება დარტყმა შესაძლებელი ბეჭვაია ცოტა კარგად გავიდა მაგრამ უბრალოდ ვერ მიასწრო ახლა იქ უკეთესი პოზიცია ჰქონდა მანამდე მეთქი ძნელი სათქმელია რადგანაც ცდილობდა კარგ პოზიციაზე გასულიყო ბეჭვაი უბრალოდ არ მოხდა იმზადებდა სიტუაციას კარში დასარტყმელად საბოლოო ჯამში სამწუხაროდ არ გამოუვიდა ის რაც მას ჰქონდა ჩაფიქრებული აქ ბურთი დაკარგეს გოლელებმა ოჯეტევის შანსი არ უნდა მისცემ ხოცოდი დროზე დაბრუნებაა საჭირო კარგია შეინარჩუნეს ბურთი ილურიძე ცოტა უცნაური მოძრაობა გააკეთა გოგუა ჩაერთო ჯარიმა არ არის ილურიძე ბოლომდე იბრძვის ჯარიმა ყოფილა საერთოდ მაინც დააფიქსირა ჯარიმა და მე მგონი ხოლმე ყვითელი ბარათი უჭირავს ასეც არის ის მისა გოგუას მისა ყვითელი ბარათი სიმულაციისათვის დაუთვალა მე რამდენად იყო სიმულაცია ნახოთ ალბათ არა ეს სხვა მომენტია შეიძლება სიმულაციაზე მეტად იყო ესე აქტიურად გაფორმება აი ამ ჯარიმების სწორედ ამაზე ხა გოგუა ყველა წაგწევაზე ესე ძალიან ემოციურად გამოხატავდა და შეიძლება ამის გამო მისცემ საჯმა ყვითელი ბარათი უფრო ლოგიკური ეს არის და სიმულაცია უფრო ნაკლებად არის ამ სიტუაციაში ხა შეიძლება ჯარიმა არ იყო მაგრამ კონტაქტი ასე თუ ისე იყო ფეხბურთელებისა მაგრამ გასაგები მიზეზის გამო რა თქვით საჯმა მისცა ყვითელი ბარათი გოგუა არ არის აქ ჯარიმა შაშიაშვილს კარგად ჩაუდგა კორპუსი ფიდელისმა შორიდან დარტყმა ძალიან არასწორი თავიდან შაშიაშვილმაც კარგად მოიგო იქ ბურთი 12 ტოკესთან ჯედლში მაგრამ მე ფიდელისმა დაჩაგრა ფიზიკურ ორთაბრძოლაში გოლთა მარჯვენა მცველი 72 წუთია დრო საკმარისია იმისათვის რომ აქვე შეიცვალოს ყველაფერი პორტუგალიაში და თბილისში უკვე გაცილებით უკეთეს მდგომარეობაში იყოს გორის დილა ნებისმიერ შემთხვევაში თბილისში იქნება ბრძოლა თან განსხვავებული ალბათ ვერ ითამაშა ფლად კარგად ოლიმმა, მაგრამ საბოლოო ჯამში ყველაფერი მშვიდობიანად დამთავრდა მარიტიმოსთვის სალუკვაძე თავით იგებენ გორელები ბურთს და არ უნდა შეუშალონ აქ ერთმანეთს ხელი გოგუა გაუმართლა გორის დილას ბეჭვაიამ და გვალიამ მაინც შეუშალეს მაშინ იმ ეპიზოდში ხელი ერთმანეთს მაგრამ ბურთით დარჩნენ სტუმრები ონიანი გოგუა არაზუსტი გადაცემა მაგრამ იქამდე ჯარიმა ბეჭვაიას წინააღმდეგ დაერღვა თამაშის წესი და სიმაო მიიღებს ყვითელს ყვითელ ბარათს პირველ ტაიმში არ იყო ყვითლები და უკვე ნენდება ყვითლებიც მოურავდა ეს მეოთხე ყვითელი ბარათია 2-2 აქვს როგორც ერთი ასევე მეორე გუნდის ფეხბურთელს დავით სიმაო იღებს ყვითელ ბარათს
გაცილებით უკეთესი იქნებოდა ანგარიში ყოფილიყო თანაბარი მატჩის და არა ყვითელი ბარათების. აქ ეკუთვნოდა სიმაოს. ერთ ეპიზოდში თუ გახსოვს პირველ ტაიმში გოგუას წინააღმდეგაც უხეშად ითამაშა სიმომ იქ ფლანგზე, როდესაც აუტის ხასთან. კი, თვითონ ბოდიშიც მოიხადა მაშინ. მაშინ საჯმა ამაზე მაქსიმალური ყურადღება არ გააკეთა. ონიანი აწვის ახლა მარჯვენა ფრთაზე გადაიტანა თამაში. ახელიშვილი ვნახოთ რა სიზავს, ცრუ მოძრაობა, ჩაწოდება, ბუთი გავიდა მაინც საჯარიმოსკენ, მაგრამ იქ ცენტრალური მცველები თამაშობენ ზუსტად და გამოაქვთ ბურთი, კიდევ ერთი აუტი იქნება მარჯვენა ფრთიდან შაშიაშვილი მოაწვის აუტიდან ბურთს. გაცილებით მეტ დროს ატარებენ გორელი ფეხბურთელები შეტევაში უკვე. გაშვებული გოლის შემდეგ, რაც სავსებით ლოგიკურიც არის, ალბათ დაახლოებით 10 წუთია რაც გოლი გაუშვეს და მას შემდეგ უფრო მეტად აქტიურია გორის დილას შაშიაშვილი, კახელიშვილის მისამართად აკეთებს კუთხურაცემას და ამჯერად უკვე კუთხური და შეიძლება რა თქმა უნდა თავისუფლად გამოყენება შანსი მიეცემა მონებრივია გორის დილას მირკველია მოაწვის კუთხურიდან ბურთს. კარგად შეუძლია გორგველიას მარცხენა ფეხით. მარცხენიდან მარჯვნიდან ძალიან კარგად აწვის მირკველია ყოველთვის. ამჯერად ჩააწოდა კარისკენ შორეულ ძელთან. დარტყმა შეიძლება გოგუა ხელია. არის ყო იქ ხელი? ეხა გოგუა ნაკლებად აქტიური უნდა იყოს, იმიტომ რომ ერთი ყვითელი აქვს და განმეორებაზე ვნახავთ ეხლა. არა. აქ არ გამოჩნდა ეს. აქ არ გამოჩნდა ის მომენტი არ არის. აი ეს არის უფრო ის მომენტი და ხელია აქ. ამ საჯი ძალიან სწორად დგას და ამ საჯების გადაწყვეტილება ხელით იყო თამაში თუ არ იყო ამაზე იმდენს საუბრობთ რომ ხა აი ეს ის მომენტია რაზეც ჩვენ საუბრობთ ყოველთვის ხელზე მოხდა ნამდვილად იდაყზე მოხდა იდაყვი ხელის ნაწილია თავისთავად ცხადია და ითვლება მაგრამ იქ ახლოს ქონდა შემთხვევით მოხდა თუ რა იყო ეხლა ამას ექნება უამრავი ინტერპრეტაცია უნდა დანიშნულიყო თუ არა პენალტი ჩვენთვის კარგი იქნებოდა რომ დანიშნულიყო მაგრამ საჯმა ასე არ გააკეთა არა უშავს კიდევ იქნება შანსი კვერკველი აწვის მესამე კუთხურია ზედიზედ მარიტიმოს კართან კიდევ ერთი ისე მცველები თამაშობენ კარგად დამატებაზე კახელიშვილი აბრუნებს ბურთს საჯარიმოში მაგრამ გადის ბურთი მოედის ფარგლებს გარეთ სადაო ეპიზოდი იქნება ეხლა იყო თუ არა 11 მეტრიანი ეხლა ყოველთვის არის სურვილი ჩვენი რომ როდესაც უნებრივია იმ გუნდის მხარეს არ ინიშნება პენალტი, რომელსაც ჩვენ ვქონმაგობთ ქართული გუნდის მხარეს, ყოველთვის არის. დავა ამაზე იყო თუ არა პენალტი, შეიძლება პირიქით სხვაგვარად მოგჩვენებოდა, მაგრამ ფაქტია. კარგია ეს პრესინგი. კარგი იქნებოდა რომ დანიშნულიყო აქ პენალტი. საჯმა გადაწყვეტილება მიიღო. რო დაენიშნა არანაირი პრობლემა არ იქნებოდა, აი შეიძლება ითქვას, აქ იყო ჩეტევა. სემი მარჯვნივ გადაცემა. საჯარიმოში ჟოაო ლუისი ჩაწოდება კუთხური. არისო ჟოაო ლუისი დანილო დიაში. უფრო გამოცოცხლდა თამაში, გორელების ხარჯზე შეიძლება ასე ითქვას, რადგანაც გაშვებული გოლის შემდეგ დილა უფრო წავიდა წინ და ამით ცოტა გაიხსნა მარიკელი 77 წუთია. დანილო დიაში ჩააწოდა შკენდერი კარგია. კარგად გამოიტანა ბუთი შკენდერმა შემდეგ. სიმაო ნამეტანი მოინდომა. უცდილობდა დავით სიმაო. ასეთი ტექნიკური არ არის. არა, ეფექტურად ცდილობდა ახლა ეპიზოდის გაგრძელებას, მაგრამ არ გამოვიდა. შაშიაშვილი ყურადღებით უნდა იყოს აუტია. ბეჭვაია. სუდად გამოიტანა ბუთი. ილურიძე შემოტრიალდა, კარგია, სადა. ჯარიმა, რა თქმა უნდა ჯარიმა. ორმა ფეხბურთელმა გადაუღობა გზა, გადიოდა ილურიძე ამ სიტუაციაში, აი. ფეხი ჯერ ერთმა მერე მეორე. და ფაქტია რომ აქ თამაშის წესის გარკვევით შეჩერდა ილურიძის მოძრაობა და ჯარიმა დაინიშნა კიდეც. გოგუას ხელდა შორიდან დარტყმას. ილურიძე ძალიან ბევრი იყვნენ პორტუგალიელები არ გავიდა ცრუ მოძრაობა ილურიძესი და აი ხა უკვე კონჩეტოებზე ცდილობენ პორტუგალიელები თამაშის აგებას და ამ სიტუაციაში არ გამოუვიდათ პირველ ეპიზოდში გამოუვიდათ ეზე უნდა დაბრუნდნენ გორელი ფეხბურთელები თავიდან არავინ არ მიდიოდა ეხლა კი ცოტა დიდი ძალით გადადიოდა ცოტა ზედმეტადაც ალბათ 1-0 ანგარიში ეს არ არის რაღაც ისეთი ანგარიში რომ შეიძლებადეს უკვე მთლიანი გუნდით გადასვლა გილერმე აწვდის წინ ხოჩახონიანი
იმ ეპიზოდში კარგად ჩაჭრა. გოგუა გაატანა კვირკველიას. მოძრაობაა საჭირო. ჯარიმა. ახალგაზრდა ჯარიმდება ამ ეპიზოდში. კიდევ ერთი ყვითელი ბარათი. იო უხეშობა. კი, დააგვიანა ბურთზე რომან ახალგაზრდმა და ჟოაო ლუის ჩაარტყა ფეხში. რომან ახალგაზრდა იყო თქვენს ეკრანებზე. რაღაცა ზუსტად ვერ გავიგე, ვერ გავარჩი, ზუსტად მას მიმართავდა შალამბერიზე რაღაც მითითებას აძლევდა, მაკი ჯარიმას ასრულებენ პორტუგალიელი ფეხბურთელები 79 წუთიან ნელ-ნელა გადის დრო. ცვლილება მზადდება როდრიგო ანტონიო გამოვა მოედანზე მარიტიმოს რიგებში. ბოლო ცვლილება დღევანდელ შეხვედრაში. ნახევარმცველია როდრიგო ანტონიო, ახალწეულია გუნდის ბრაზილიელი 25 წლის ნახევარმცველი. გილერმეს პასი. გილერმეს პასი არაზუსტი იყო, ლაშა გვალია ბურთით. ცუდი გადაცემა, ამას ასე ქვია. ფიდელისი სემი არ მისცეს მას წინსვლის საშუალება კორელებმა. აუტ. შრილება. ჟოაო ლუიზი გადის და ჩანს. კი, ჟოაო ლუისი გადის. ან ლუისი. ამის ნაცვლად როდრიგო ანტონიო. ტაში შეხვდა როგორც ერთ ასევე მეორე ფეხბურთელს ადგილობრივი პუბლიკა. ეს მთავარი მწვრთნელია. 2010 წლიდან ხელმძღვანელობს სამგუნ და გარკვეულ წარმატებები ხა მეხუთე ადგილი მარიტიმოსთვის ურიგო შედეგი პორტუგალიის ჩემპიონატში არ არის, საწყო პორტუ და ბენფიკა თამაშობს ელემენტარულად. ილურიძე ვერ გააჩერა პორტუგალია, ვერ ითამაშა უფრო სწორად, კარგად თამაშა, ახლად შემოსული ფეხბურთელი იყო სწორედ როდრიგო ანტონიო და ისევ პორტუგალიელები აქ ბურთი დატოვეს მოედის ფარგლებს და აუტი იქნება. კვირკველიამ უნდა მოვაწოდოს ეს თესაუთი. თუ არა. კი, კვირკველია აწვდის. ერთადერთხელ აქვთ კარში დარტყმული კორელ ფეხბურთელებს ეს ძალიან ცოტაა მთელი აი ამ ხნის განმავლობაში 91 წუთია გასული 13 ერთზეა კარში დარტყმები. სუდი მაჩვენებელია თუ თავიდან ამაზე არ ვაქცევით ყურადღებას, რადგანაც თავარი ამოცანა იყო კარის დაცვა, ის 100%-ით ვერ შეასრულეს კორელმა ფეხბურთელებმა და ეხლა უკვე ბოლო პერიოდში უფრო გააქტიურებულები არიან, მაგრამ დარტყმამდე საქმე პრაქტიკულად არ მისულა ჯერჯერობით. კახელიშვილი მოარტყა ბურთი ოლიმს. შაშიაშვილი აუწაწვდის. სადა იკახელიშვილმა გაეგრძელებინა შეტევა გამოუვიდა. არა, ახალგაზრდა ილურიძე მე მგონი ერთმანეთს უფრო შეუშალეს აქ ხელი. კარგად გამოვიდა ახლა ონიანი. დასწრებაზე ასე თამაშია საჭირო. ილურიძე. ახელიშვილი მარჯვნივ წინ არავინ არ არის, ვინმე უნდა გაიხსნას. ჩააწოდა გოგუა შერბოდა საჯარიმოში არ მივიდა ბურთი გოგი და გოგუამდე ლაშა გვალიამ მოიგო მეორე სართულზე ორთა ბრძოლა. დაბალი პასი სწორია. აი ილურიძემ წააგოა ორთა ბრძოლა. ძალიან დიდხანს ერკვეოდა რა გაეკეთებინა, ისეთ შტაბეჭდილება დარჩა ყოველ შემთხვევაში ილურიძის მოქმედებაში და პასივე ვერც პასი ვერ გააკეთა, ვერც ბურთი ვერ შეინარჩუნა. ამასობაში კი დრო გადის 93 წუთია და ერთი თვალს იგებს მარიტიმ მოგორი. ძალიან აკლია მათევ აწაძე გუნდს. ანუ ბურთის მიმღები არ არის.
მათი ძალიან კარგ ფორმაშია და ძალიან ნიჭიერი ფორვარდია. კარგია ეს შეტევა. ნახოთ რა სიზავე შემდეგ. პასი იყო აქ საჭირო. პასი იყო აქ საჭირო. იქ წაბორძიგდა, შეიძლება უბრალოდ ფეხი დაუსრიალდა და მიზეზი ეს იყო, ახალკაცი იყო თუ არ ვწდები ეს ფეხბურთელი. კი, ახალკაცი იყო. რას ანიშნებდა ახლა? შეიძლება მას მოხდა ბურთი ახალკაცი შეიძლება არ თქო ჯოა გილერმეს აზრი ასეთი იყო, ამასობაში კი კუთხური ვნახოთ. გოგუაძის ისევ მეკარი საჯარიმოში, პრინციპში ცუდად არ აწვდიან, მაგრამ მეკარემ არ დაუშვა არც ერთხელ შეცდომა რომან სალიმმა, ფრანგმა მეკარემ. ერთადერთი მაჩვენებელი რაში ჯობნის გორიზული ეს არის კუთხურები. აი ახლა ფიდელისია. კარგი იყო ბეჭვაია და ორნიანი. კარგად გაერყვა ეს წყვილი. ისევ კარგი წამოწყება შეტევის ონიანის პირველი ძალიან კარგი პასი ახელიშვილი. ერთი ერთზეა, ერთი მოძრაობაა საჭირო, შეიწია ცენტრისკენ, ბურთი დაკარგა. და გადავიდა მაქსიმალურად სწრაფად კონტრშეტევაში მარიტიმო აქ რა ხდება თამაშგარე უნდა იყოს თვითონ გაჩერდა არა იყო კიდეც ეს არისო ის ხო რომელმაც მიიღო და შემდეგ დააფისოთ არ უნდა გაჩერებულიყო ის ფეხბურთი ხა დაუშვა სერიოზული შეცდომა თვითონ არისო მისი თანაგუნდელი იყო თამაშგარეს და თვითონ რო გაეგრძელებინა არანაირი თამაშგარი არ დაფიქსირდებოდა შემდეგ უკვე ბურთი მეორე ფეხბურთელს მიუვიდა და ამიტომ აწიამ საჭმალანი აი ხა შეიძლება ითქვას ეპიზოდი ჩავარდა დაცვა გორის დილასი ვნახოთ თუ იყო ორივე ერთდროულად იყო ხა თამაშგარში ერთ ხაზზე აი ხა გაჩერდა და სწორედ 17 ნომერი როდესაც იღებს მაშინ წევს საჯი ალამს მეგონი აქ საჯები ჩესტე კიდევ ერთხელ თუ იქნება გამეორება კახელიშვილი ამასობაში შეტევაში მარჯვენა ფლანგიდან ჩააწოდა თავით დარტყმა არ გამოვიდა სამწუხაროდ ვერ დაარტყა რა ახლოს იყო ილურიძე ახლა ბურთთან მაგრამ ვერ მოახერხა კარის მიმართულები დარტყმა ისევ პორტუგალიელი ფეხბურთელები ონიანი თამაშობს აქ დაცვაში კარგად შემდეგ ბეჭვაია მარცხენა ფრთაზე კვირკველი არის მიიღო ბურთი არ არის ხელი ბეჭვაია 86 წუთი დაიწყო შაშიაშვილი აი ხა გამოჩნდა კიდევაც უბრალოდ როდესაც გორი უტევს და რაღაცას ცდილობენ გორელი ფეხბურთელები გამოდის დარტყმა საღიბათოს და საოცარი ბურთი აიღო ეხლა მარიტიმუს მეკარემ ახალკაც ჰქონდა რეალური შანსი გოლის გატანის. აი ეს იყო უკვე სერიოზული მომენტი. ყველაფერი კარგად იქნა გაკეთებული, მაგრამ ფეხით გამოახერხა მეკარემ რეაგირების მოხდენ კიდევ ერთი ერიში. კიდევ ერთი დარტყმა 10 ბურთი 10 ჩანს მე ზუსტად ამაზე საუბრობდი რომ როდესაც მოუმატა გორმა და გადავიდა შეტევაში გამოჩნდა რომ შეიძლება რა თქმა უნდა იქ ეპიზოდები შექმნათ საგოლე მომენტებისაც აი ხედავთ ახალკაცი კარგად დაარტყა და მეკარემ სად მოასწრო რეაგირების იქ ხელით შანსი არ ქონდა მეკარეს კიდე ასდა წინა ეპიზოდში ილურიძემ ვერ დაარტყა ასე რომ აი იმ მომენტში როცა გორი გააქტიურდა აბსოლუტურად სხვაგვარი თამაში წავიდა და ძალიან ახლად გამოჩნდა რომ მარიტიმო როგორც ვამბობდით კიდეც არ არის მეტოქე რომლის ბარიერის გადალახვა არ შეიძლება აი ეს ნახოთ ბოლო წუთებმაც დაადასტურეს ეს შეტევების რაოდენობაა კარში დარტყმები სალუქვაძე წინ გადაცემა რომან ახალკაცი ბეჭვაია გოგუა ახალკაცი აი ეს არის ბურთის თამაში კომბინირება საჭირო გოგუა მარჯვენა ფრთაზე ცუდად დაუტო. კახელშვილი რატო ითხოვდა ახლა აქ ბურთს საინტერესოა. თუმცა პრესინგი და ამან დააბნია მარიტიმო აუტია რომელიც უნდა მოაწოდონ გორელებმა. არის ჯერ კიდევ დრო დაამატებს აუცილებლად კოვარიკი. არის დრო იმისთვის რომ დილამ შეაგდოს გოლი. წამოწვა მეკარე, მაგრამ დრო არ გაიყვანეს შორის. არა, პირიქით, ერთი გოლი მარიტიმუსთვის არაფერი არ არის, ესეთ შედეგი რომ თქვას რომ 7-დან ჩამოვა თბილისში სათამაშოდ ერთი კვირის შემდეგ. მე დარწმუნებული ვარ, ერთი კვირის შემდეგ ჩვენ აბსოლუტურად სხვა თამაში გვაქვს. რადგანაც დაბრუნდება ვაწაძე შეტევაში
უფრო მეტი შანსი მიეცემა, რა თქმა უნდა, გორს, უფრო ღია ფეხბურთი თამაშობს, უფრო აქტიურს ითამაშებს და აი ახლა ეს ბოლო მომენტები გვაძლევს ალბათ იმის საფუძველს, რომ გამოთქვათ მოსაზრება და გამოთქვათ იმედი, რომ გაცილებით უფრო განსხვავებული თამაში იქნება თბილისში 30 სექტემბერს. მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ გულშემატკივარიც მოვა, რადგანაც უკვე ფაქტიურად ეს ის პერიოდი, როდესაც ჩვეულებების სეზონი სრულდება, დაბრუნდება ხალხი თბილისში. მე დარწმუნებული ვარ კიდევ ერთ რამეში, რომ გორიდან ჩამოვა უამრავი გულშემატკივარი და რაღაც სავსე სტადიონი, კარგი გარემო, ასე რომ ყველას გიწევთ 30-ში 20 საათზე მიხეილ მესხის სახელობის სტადიონზე ეს თამაში ვინც არ იცის კიდევ ერთხელ მათ გასაგონებთ. შაშიაშვილი იბრძვის, შემდეგ ილურიძე ეხმარება, აუტია. ხალხს ჰქონდა რეალური მომენტი. ხალხმა გააკეთა ყველაფერი უბრალოდ მეკარემ არის. შეტევაში მარჯვენა ფლანგიდან ბრიგელი იყო. შეიძლება სწრაფად გადასვლა შეტევაში, გოგუა იყო ბურთით. ბოლო წუთი დაიწყო დღევანდელი შეხვედრის ძირითადი დროის. ნახოთ რაც დაამატებს მსაჯი მარიტიმ მუდილა 1-0 ფიდელისი. ამ ერთადერთი გატანილი გოლის ავტორი ჯერჯერობით. იმედია გორელი ფეხბურთელები შეცვლიან აი ამ სტატისტიკას. ონიანი დიაგონალი მარჯვნივ ყახელიშვილი. ნახოთ რაც იზრდება ყახელიშვილი აწვდის საჯარიმოში. სველები კარგად თამაშობენ, გამოგვიქი და მაიშუაში არავინ იყო, იქ მუსლაიოკლი პორტუგალიელები და თვითონ იწყებენ ახლა კონტრშეტევას. სემი. სიმაო, უნდა ამოიწიოს ვინმე აუცილებლად. ბევრი არიან პორტუგალიელები. შკენდერი არის ახლა ფლანგი იყოფა, კვირკველია დარჩა, მე მგონი წინ არ კვირკველი უკვე დაბრუნებულია, მაგრამ ვიღაცა დარჩა წინ, რადგანაც აშკარა იყო იქ რომ მარჯვნივ შეიძლებოდა შეტევის გაგრძელება. ანუ ორი ფეხბურთელი იყო მარკინოს მხრიდან. 3 წუთი დაამატა, პირველში 2 დაამატა, მეორეში 3. ძალიან საინტერესოა საჯის გადაწყვეტილება. 6 ცვლილება იყო ყველაფერში თავი გავანებოთ. პირველ ტაიმში 2 წუთი დაამატა არაფერში ფაქტიურად. ეს მისიაზე. სემი. ხელი არ იყო? საჯისა არა. როდრიგო ანტონიო ბურთით. მირანდა მიწდა მაინც არ შეიძლება გოლს გაეგრძელებინა შეტევა აუტით ისევ ფიდელისი სახიბათოა შკენდერი იგერიებს ხოჩახ ხორვატი მეკარე ძალიან კარგად თამაშა ამ ეპიზოდში არ მისცა ბრაზილიელ ფეხბურთელს კიდევ ერთი გოლის გატანის საშუალება აქაც ჩავარდა დაცვა ვერ დაარტყა და ყოჩახ შკენდერი. რაც დაარტყა ყოველ შემთხვევაში შკენდერმა ითამაშა ძალიან კარგად. მაქსიმუმი გააკეთა ამ ეპიზოდში ხორვატმა მეკარე ფეხით შეძლო სიტუაციის განუხტვა. ცოტა დროა ძალიან უკვე წუთნახევარი ფაქტიურად დარჩენილი დღევანდელი შეხვედრის დასრულებამდე. არის სანდრო შტაბეშილება ისეთია რომ რასაც ველოდით არის ის ზუსტად რა. მარიტიმო არის ერთი ჩვეულებრივი გუნდი, კარგი გუნდი, მოდი ხა ნუ ვიტყვით, არც არაფერი გაუკეთები, აქ ჯარი არ არის. აქ თუ არა იქ მაინც არის. გუნდი, რომელიც პორტუგალიის ჩემპიონატში იყო მეხუთე, უბრალოდ რეალურად დღევანდელი გადასახედიდან მეტის შანსი მარიტიმოს არ აქვს. არის ნორმალური ფეხბურთელები დაკომპლექტებული, მაგრამ ეს არ არის უძლეველი გუნდი. ეს გუნდი ჩამოვა ერთი კვირის შემდეგ თბილისში, საფეხბურთო შეხვედრის გასამართავად და აქ უკვე მე მგონი უკვე შანსები რადიკალურად უნდა შეიცვალოს. გორის დილას აქვს სავსებით რეალური შანსი თუნდაც დღევანდელი შეხვედრიდან გამომდინარე, რომ გორის დილამ შეძლოს და ითამაშოს წარმატები და გადალახოს ეს ბარიერი პორტუგალიაში. გაარღვია თამაშის მარიტიმი, საინტერესოა ძალიან. კვირკველი ემზადება ჯარიმის დასარტყმელად. ჩააწოდა. გამოვიდა კარიდან.
საბოლოოდ გააჩერა საჯმა თამაში, მაგრამ გამოსვლებზე კარგი შთაბეჭდილება დატოვა ამ მეკარემ. თამაშგარე იყო, თამაშგარე ყველა იყო. ფეხბურთელი ერთდროულად მე მგონი მოხდა თამაშგარე მდგომარეობაში, ასეც იყო, უკვე აზრი აღარ ჰქონდა არაფერს და რასაც ვამბობდით, ალბათ ჩვენაზე დავჩებით, რომ ყველანი გადაულახავი ბარიერი არ არის მარიტიმო ეგერთი და მე მეორე ყველანი სტადიონზე 30-ში. ფაქტი ერთია, ეს ხომაგობა, გულშემატკივრობა, რაც საჭირო არის ამ სიტუაციაში, ალბათ ყველანი უნდა მოვიდეთ სტადიონზე და უხომაგოთ ყველამ ერთად გორის დილას და ეს იქნება, მე ვფიქრობ, ძალიან კარგი შეხვედრა, ძალიან კარგი სანახაობა. იმედი ამინდიც გაამართლებს და და იმედია ახლა არაფერი მოხდება ისეთი რაც შეცვლის მდგომარეობას. უნდა გამოიტანონ ბურთი. ზუსტად დაამთავრა, უკვე შეტევაში იყო თუ არა, აღარ დაელოდა ჩეხი არბიტრი, ჩეხ არბიტრზე ერთი შეიძლება ითქვას პენალტი შეიძლებოდა დაენიშნა. შეიძლება არა, თუმცა დავანებოთ ამას თაობარი ფიდელისი გატანილი გოლის ავტორი მარიტიმო დილა 1-0 მოიგეს პორტუგალიელებმა, მაგრამ კიდევ ერთხელ ეს წაგებაც კი იძლევა იმის საფუძველს, რომ განმეორებით შეხვედრაში ყველაფერი კარგად იქნება. სწორედ ამ იმედით, გემშვიდობებით დიდი მადლობა ყურადღებისათვის. მომავალ შეხვედრამდე.